ვიდეო ტრანსლაციას ვიწყებ ამ ვიდეო ტრანსლაციას. გამონაკლისი ეთერით, იმიტომ რომ არ დამიგეგმია, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო მაქვს იმისთვის, რომ ურთიერთობა მქონდეს საზოგადოებასთან ლაივ ფორმატში, მაგრამ მე მიმაჩნია დღეს ეს გასაკეთებელი საკითხია, იმიტომ რომ დღეს მინდა მე მთელ ქართულ საზოგადოებას ვაცნობო კიდევ ერთ-ერთი დადებული შედეგის შესახებ, იმიტომ რომ აი ეს კოლაბორაციაში მყოფი, კოლაბორაციაში, ქართულად რო ვთქვა, თანამშრომლობაში მყოფი ორგანოები რო არის რა, ისე რა ქვია, ქართული ოცნების, აი როგორც სხეულს აქვს თავისი ორგანო, ხელი, ფეხი, ბალოსი, ასე შემდეგ, აი ესეთი ორგანოები ყავს დღეს ქართულ პოლიტიკურ მართველობას, ხელისუფლებას, აი ეს ქართულ ოცნებას. და მაგალითად ქართული ოცნების ფალოსი არის ალეკო ელისაშვილი რა. ამაზე მინდა გელაპარაკოთ დღეს, იმიტომ რომ მაგან თავისი დიშვილს გამოაჯმევია, აი ეს მისი პარტიული მოღვაწე რო გაყო და გაუშვა სახელმწიფო თანამდებობაზე, იოსელიანი რა, სერიოზული პერსონა, აი ვინც არიცით ხო რა შეამართლა საქმე რა. ზოგადად ხო ნეხშივზი ვართ მთელიერი, იმიტომ რომ ძამძიმე ვითარებაში ვიმყოფებით. მართლა ვიმყოფებით ამ ვითარებაში და ამ ბორდელში, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, არის ესეთი ტიპი, კაი სიტყვა აქვს ფრანგებს, ისე ბორდელი უწესრიგობას ნიშნავს რა. არის ვიღაცა ალეკო ელისაშვილი რა. ამ ალეკო ელისაშვილს შემოკარგებო საკუთარი დიშვილი თუ ძმიშვილი თუ ყლიშვილი ვიღაცა ხუჭვითმიანი ყლიქალა. აი მიკერებული ყავდა მის პარტიაში მყოფ იოსელიანზე, რომელიც მერე აი ესე რო აძლევენ თანამდებობებს რა, იქ სახალხო დამცველად გაუშვა. ანუ ვიღაცა ოპოზიციონერმა მისი კადრი პირდაპირ გაუშვა სახალხო დამცველად. წარმოგიდგენიათ რა შეასაკმე, როგორ იგდება საქართველოში თანამდებობები და მის ერთ-ერთ მოადგილედ დაჯდა ეს და იქედან მოძღვრავდა ეს ლაწირაკი გოგო, რომ მე რა რო ესა მე სახალხო დამცველის მოადგილე დავჯექი, ანუ ამის იტრაკი ამხტარა და პირდაპირ იმ ფუმფულასკამზე დამჯდა რა. როცა ქვეყანაში, როცა სახელმწიფოში, საქართველოში ხალხო პროფესიონალები, აი თუნდაც განათლება მიღებულები, არა მარტო ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთ ვერ ეღირსებიან იმას, რომ სახელმწიფო თანამდებობა დაიკავონ, აი ეს ალეკო ელისაშვილის ფუმფულა ტრაკიანი ძმიშვილი, დიშვილი თუ ყლიშვილი პირდაპირ აი ამ ფუმფულას გამზე დამჯდა რა. რა მომხდა რა? ქვეყანა გადატრიალებულა და ალეკო ელისაშვილის დიშვილი თუ ყლიშვილი პირდაპირ დამჯდა რა? სახალხო დამცველის მოადგილის თანამდებობას არც ერთმა ოპოზიციურმა პარტიამ, არც ერთმა სახალხო მოძრაობამ ეს არ გააპროტესტა. მხოლოდ და მხოლოდ გამოსვლები იყო ჩვენგან და პირადად ჩემგან, შემიძლია ამის ფაქტები დავდო და ჩვენი საემიგრაციო მოძრაობიდან, რომ ეს იყო აბსოლუტურად მიუღებელი დემოკრატიისთვის. ეს არ არის დემოკრატია, რასაც ქართული ოცნება გვთავაზობს. დემოს არის ბერძნული სიტყვა და ნიშნავს ხალხს. მარტო ამას ვეკრატია, რას ნიშნავს კრება რაღაცა რაღაცა. აქამდე ჩვენ ვერ მივედით. ჩვენ მივედით ალეკო ელისაშვილამდე რა. ჩვენ მივედით ქართულ ოცნებამდე და ალეკო ელისაშვილამდე. ძალიან კარგად ვიცი რა არის ქართული ოცნება, ნუ რა ვინ უმასწავლით რა არის ალეკო ელისაშვილი. არ ჩაიჯო ალეკო ელისაშვილი. აი ბერძენმა სხვადასხვა ყველაფერი რაღაცნაირ სიმბოლიზმამდე მიდის რა. ღმერთს უყვარს სიმბოლიკები. და რაღაცნაირ დამთხოვები რატომ მივედით ამ სიმბოლიზმამდე აგიხსნით რა? იმიტომ რომ ძალიან საკრალულია თვითონ ქართველი ერის ბედი. ამან ამ ალეკო ელისაშვილმა უკვე საერთოდ ლაპარაკის ფასად არ ღირს, მაგრამ უნდა ვთქვათ, ჩვენ სიმართლე უნდა ვილაპარაკოთ, ეს ჩვენი ვალდებულება არის. სადაც მე შევნიშნავ ჩემ თავს გაბმულს ანგარებაში, სადაც მე საზოგადოება მეტყვის, რომ შენ ანგარებიანი ადამიანი ხარ, იქვე მე შევწყვეტამ სამოქალაქო გამოსვლას, მაგრამ აი ამ ალეკო ყლერისაშვილმა ამან არ ჩაიჯო ალეკო, იმ ბერძენმა ტიპმა რომ უთხრა კაი ტიპი ხარ, მაგრამ არ ჩაიჯოო, ხო? მე რამდენით ჩაიჯვა საზოგადოების თვალში, ხალხის თვალში. აი ეს მისი დიშვილი, თუნდაც პატიოსანი გოგო ყოფილიყო, თუ ძმიშვილი თუ ყლიშვილი, ეშმაკმაიცის ვინ იყო.
რომ იყვანა და იქ დასვა რა. როგორ უნდა მიხვიდე და როგორ უნდა დაჯდე თანამდებობაზე, როცა ქვეყანაში, სადაც სტალინურ განაჩენებზე ესე იგი ნაკლები განაჩენებია რა, გამამართლებელი. და იყო იქ სახალხო დამცველის მოადგილე, სახალხო დამცველი სხვა ტიპია, პირდაპირ გეტყვით, აგე რა ეს იოსელიანი, მცხეთაშინი, მამამის ნაყიდია კუპონებზე მილიონებად ღირებული ელექტროჰესი და ამ კალაძეებთან გარიგებაში მყოფი, აი ამ ელექტრომამებთან გარიგებაში მყოფი, მისული მიკრული ამ რუსულ ელექტრო სივრცეზე მილიონებს შოულობს, კაცო, დღეს მისი ძმა, რა ის, რა ის სახალხო დამცველი, სახალხო დამცველი კი დედა აქვს, პირდაპირ საჯაროდ მოსატყნავი, პირდაპირ გეუბნებით. ეს არ არის სახალხო დამცველი, ეს არის პოლიტიკური რგოლი და ყველაფერს თუ იკადრებდა ჩემ ქვეყანაში, ხო? მაშინ ყველასთვის ყველაფერი შესაძლებელი იქნებოდა, მაგრამ იმისათვის, რომ გახდე ამ ხელისუფლების ბოზი, მარტო ერთი თაობის ბოზობა არ არის საკმარისი. აქ რა ხდება, იცი, აქ ითხოვენ ბოზურ გირაოს, ოჯახით უნდა იყო ბოზი. აი ეს არის ყველაზე მთავარი პოსტულატი, რაც შეიძლება მიწოდებული იყოს ნდობის ქისად ამ მართლა იუდებისთვის რა. მე რო გითხრათ რა ამაზე ლაპარაკი მიიოლდება, მე არ მიიოლდება ამაზე ლაპარაკი, მაგრამ მე როგორ მოხვდებოდი ამათთან ოპონირებაში, როდესაც მამაჩემი იყო ტყვე და იყო პოლიტიკური პატიმარი ამ დედამოწყნულების და ძველ გამსახურდიას, ის რო არ გაენთავისუფლებია, ის დაჭერილი იყო სამხედრო და სამოქალაქო კაგების მიერ, საბჭოთა კაგების მიერ, ანტი საბჭოთა ლიტერატურის გავრცელების გულისთვის. და ეს ბოზიშვილი, ელისაშვილი დღეს რა გამარჯვებაზე მინდა ისე გელაპარაკოთ, დღეს დაწერა განცხადება მისმა ყლიშვილმა, დუდიშვილმა, დუძმიშვილმა თანამდებობიდან წავიდა და მე ახლა ეს უნდა მივიღოთ ალეკო ელისაშვილის დიადი სახის შენარჩუნ, ალეკო ელისაშვილის დიადი დედაც არ მოვტყან. ეს არის ტიპი, რომელმაც ელემენტარული საკუთარი პოლიტიკური სახე შექმნა ქართული ოცნებიდან. დღეს უკრაინაში წავა, იქ ბეჭს ამოიგდებს, ხვალ მაია სამნიძესთან საშო ამოიგდებს, აი ეგ რაღაცა ტიპებში როლებში შევა, ეს არის მიუღებელი. ეგ საუბარი დღეს ალეკო ელისაშვილზე, ეს არის საუბარი ალეკო ელისაშვილზე, ეს არის საუბარი ქართულ ოცნებაზე. მათ არა აქვს სხვა სახე, ეს არის ზუსტად ერთი ჩვეულებრივი კალოდის სხვადასხვა ფორმა. ესენი არიან ერთი თამაშის ორი მხარე. შო აქ სხვა გეგება არ შეიძლება მეორენაირად იყოს. კი, ძალიან ბევრი ვიმუშავა იმისთვის, რომ ალეკო ელისაშვილის დიშვის, ძმიშვის, ტყლიშვის გაეჯვა იმ თანამდებობებით. მე ვიმუშავე ამას, მე არ უმალო, მე გეუბნებით, მე თქვენი მტერი ვარ. და ახლა მეორე ფორმატში კიდე ვილაპარაკებს სხვანაირ მტრებზე, მაგრამ აი ეს ნაზირლები ჩემთვის ყველაზე მიუღებლები რატო არიან, იცი? ესენი ქმნიან ისეთ ფორმატს, რომ შავზე შავი ვერ დაინახო, ვერ დაინახავ, ეს კონტრასტია. ჩვეულებრივი ფორმა არის ფერთა ფსიქოლოგიის მიხედვით, დალტონიკი შეიძლება არ იყო, მაგრამ შავზე შავს ვერ დაინახავ, დამიჯერე რომ ვერ დაინახავ რა, მაგრამ შავზე აუცილებლად დაინახავ თეთრ ნაწიბურებს. ეს ფორმა ადამიანის ფსიქიკის აღქმაა და გოეთეს ამაზე ჯერ კიდე გერმანელ პოეტს სერიოზული ფილოსოფიური ნარკვევი აქვს ამაზე დაცული და ითვლება ფერთო ფილოსოფიის შექმნელად. შეიძლება ყველა საკითხული არ ქონდეს, მაგრამ ფიზიოლოგიური აღქმა ქონდეს ამისი, რა არის მისაღები მისი ცნობიერებისთვის და რა არის მისაღები მისი ცნობიერებისთვის. გოეთეს დაწერილი აქვს ეს ნაშრომი. ეს არის ადამიანური და ფსიქოლოგიური მოვლენა, მაგრამ როგორ დავინახოთ ჩვენ თეთრი ლაქები შავ დაფაზე, როდესაც თეთრი ლაქები საერთოდ არ ჩანს, აი ალეკო ელისაშვილის ნაირი ტიპები უზრუნველყოფენ მასტეხინით. ეს არის სპეციალური მხატვრის მოწყობილობა, რომელიც ლესავს. ეს არ არის რაღაც სლეის არის ხელსაწყო, ეს არის მხატვრის ხელსაწყო მასტეხინი, რომელიც ეს ლესავს ფორმებს, ლესავს ამ ფორმებს, რომ რაც შეიძლება ლამაზად თქვენ თეთრი წერტილები ვერ დაინახოთ შავ დაფაზე. მე ბოდიშვიხდი, კი ჩემი შვილი ყვირის, გვიან არის ძალიან, შორიგზიდან გამოვიარე, მაგრამ მე ვერ გავულიდე ამ
ვიდეო ლაივს, რომ თქვენთან ეს საუბარი არ მქონოდა. მე უნდა მქონოდა თქვენთან ეს საუბარი. პატარაა ჩემი შვილი, 2 წლის არის სულ და მას ვერ მოთხო იმას, რომ გაჩუმდეს. სამწუხაროდ ვერ მოთხო. მაგრამ იმისთვის, რომ თქვენმა შვილებმა საქართველოში ეს ცნობიერება ტრული აღიქვან, მე მზად ვარ იმისთვის, რომ გავიდე ამ ეთერში და აი ეს შეწუხება ნებისმიერმა თქვენგანმა აიტანოთ. ჩოლებრივი მოვლენა, ბავშვია და ვერ გავაჭერი. ამავდროულად მინდა თქვა ის მოვლენები, რომლებიც ღუპავენ მაგალითად ჩვენ ცნობიერებას. ჩვენ ცნობიერებას ღუპავენ როგორი ადამიანები, ადამიანები, რომლებსაც არანაირი პატივისცემა, არანაირი განცდა არ გააჩნიათ სახელმწიფო სისტემის პატივისცემის. მე იმაზე არ ჩამოვთვლი ღარიბაშვილის შვილის ადმირბის, იქ ვიღაცის შვილის. ეს მათი პრობლემა, ეს მათი საზოგადოებრივი ტვირთია და თუ გონიათ მაგათ, რომ სააკაშვილი გაისტუმრეს და თვითონ უკეთესები მოვიდნენ, ეს მათი მხოლოდ და მხოლოდ მათი პრობლემა არის. მაგრამ არის ისეთი შემთხვევები ქვეყანაში, როდესაც აი მაგალითად რეალობას ვიტყვი და უამრავი ადამიანი გამოვიდა აბსოლუტურად ამ ყველაფერს ცდილობს, რომ სხვანაირად შემოაბრუნოს და მისცეს სხვანაირი დამოკიდებულება. მე მივიჩნევ, რომ ეს არ არის სწორი. აი მაგალითად რამოდენიმე დღის წინ ჩავწერე ვიდეო ბლოგი, სადაც მე ვისაუბრე ალასანიას მიერ დაშვებულ შეცდომებზე. ჩვენ საზოგადოებამ ვერ აღვიქვით ჩვენი ძალა. ჩვენ რო ესეთი ძალის აღქმის უნარი გქონდეს, ჩვენ რო შეგვეძლოს იმის განცდა, თუ რანი ვართ, რა შეგვიძლია გავაკეთოთ, რა შეგვიძლია წარმოადგენდეთ საზოგადოებისთვის. ჩვენ თითოეული ჩვენგანი გათითკოცებული ერი რა. ჩვენ ძალიან ძლიერი ერი ვიქნებოდით მთელი დედამიწის მანძილზე, მაგრამ ჩვენ ეს არ შეგვიძლია. ჩვენ ერთმანეთის აზრის გაზიარება არ შეგვიძლია. ჩვენ ერთმანეთის პატივისცემა არ შეგვიძლია. და ზუსტად ეს ჩვენი სისუსტე სახელმწიფოებრივი რო არის გაანალიზებული ჩვენი მტრების მიმართ, გუმართებენ იმას მე რაც უნდა და გვაჯერებენ იმას რაც უნდა. გამოვედი და ვილაპარაკე, რომ ჩემთვის მიუღებელია ალასანიას მიერ აი მაგალითად ესეთი ქურთული დამოკიდებულება სახელმწიფო ბიუჯეტის. არა მარტო სახელმწიფო ბიუჯეტის, არამედ მისი ცოლიდის მიერ, რომელიც კუპიეთა პირიქით, ეხა არ მომერიდება რა. არ მინდა ვიბილთ სიტყვაო, მაგრამ აი ეს მისი მოადგილე რო აძლევდა პირში სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და უკაცრავად აქცენტ პასუხს მისი მოადგილე რო აძლევდა პირში და მთელმა ერმა რო ნახა ეს მაია ფანჯიკიძეზელა მაგ საუბარი. მე არ ვიცი ახლა ვიღაც ამ კითხვა დასვა აქ, რომ გამოვიდეთ ამ ჭორაობიდან. რომელი ჭორაობიდან, ჩემო კარგო? ბილ კლინტონი, იმისე რა ქვია, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი იყო და იმისთვის, რომ უსაქციელოდ მოიქცა და საკუთარი ვიღაცა ქვერანგის თანამშრომელი მონიკა ლევინსკი მისი ნებართვით იხმარა, ანუ ქონდა ინტიმური ურთიერთობა, ამის გულისთვის ადვოკატის სტატუსი ჩამოართვეს, იქ რო წყვილს მოაწერა ხელი. რომელი ჭორაობა, ბიჭო? სახელმწიფო თუ გინდა შედედამოწნულო, რომელ ჭორაობაზე მელაბარაკები მინისტრის კაბინეტში, რომელიც იყო საგარეო სამინისტროს კაცო. მინისტრი მაია ფანჯიკიძე მის მოადგილის ტაბატაძის ყლე აიღო პირში და განახა შედედამოწნულო. პირდაპირ გეუბნები ამას და რომელ ჭორაობაზე მელაბარაკები, ბიჭო? მონიკა ლევინსკის კაბაზე მის ყურის პერმიდან აიღეს ანალიზი და შენ აგერ პირდაპირ ეთერში დაგანახეს მაია ფანჯიკიძე პირში როგორ იყებდა, ხალატობდა მის სახელმწიფოებრივ მორალსაც, მის ქმარსაც, მის ნათესავსაც, მის შვილსაც აყენებდა შეურაცხყოფას და გამოდიხარ შენ აგერ და მეუბნები ჭორაო, ამართლა შენ დედას შევეცი, შექსუსის ბოზანდარა გამправებელო, ჩემი ერის წინსვლა რო არ გინდა არანაირად წინ. თორე როგორ შეიძლება ეს ნორმალურად აღიქვას ნებისმიერმა ადამიანმა, რომ ეს ნორმალური ფაქტია? ამას როგორ შეიძლება ვიღაცის პირადი ცხოვრება დაუძღო? პირადი ცხოვრება როდის იწყება? იცი რომ სამსახური დამთავრდება და იქეთ სამსახურიდან გახვალ, მათ შორის არასამსახურეობრივი მანქანით, და შენ პირად დროს იყენებ. შენ თუ მინისტრი ხარ და შენ ეგრეთ წოდებულ ვაკანსში, ანუ შენ თავისუფალ დროს იქ რასაც აკეთებ, ეს ჩემი საქმე არ არის.
მაგრამ თუ ეს გამომჟღავდება რომ შენ არასწორად და არამორალურად იქცევი, მაშინ ეს ჩემი საქმე ცხდება, იმიტომ შენ შენ გაბარია სახელმწიფო. ეს შენ მონდობილი გაქვს ჩვენი ბედი. ასეთია ფორმა სახელმწიფოებრივი სამსახურის. ვიღაცა ჯარისკაც რო თხო ყველაფერს და თხო ეს გაწერილი გაქვს კონსტიტუციაში რომ წადი შენ რიგითო რომელსაც გიხდი იქ რაღაც 900 თუ 800 ლარს და შენი ქვეყნისთვის თავი გაწირე, შენ დედაშევეცი მინისტრი რო ხარ. შენ ელემენტარული იმის ფიცის ერთგული არ უნდა იყო რომ შენ ის არეცელი არ დაარღვიო და საზოგადოება სხვანაირი მორალი არ ანახო, აბა რა არაფერი ცხოვრებაზე არის ლაპარაკი. შენ დღეს ხარ ადამიანი რომელიც წარმოადგენ სახელმწიფოს, ნუ წარმოადგენ შენ სახელმწიფოს, წარმოადგენ შენი ოჯახი და ასე იქნება 1000 ზანგის ყლის გადაახტი. რა არ გინდა ჩემი ლაპარაკი? სიმართლე არ არის ეს? ტყვილია? თუ არ გინდა თქვენ სიმართლე, მაშინ ბიძია წადით და იცხოვრეთ იმ მორალით, როგორ ცხოვრობენ ბოზები პანელზე. პრობლემა კი არ არის. ეს მათი ცხოვრების წესია. მაგრამ ოდესაც სახელმწიფოს წარმოადგენ, ოდესაც სახელმწიფოს ელაპარაკობ, მაშინ აქ სხვანაირად არ შეიძლება რომ იყოს ესა მოთხოვნა, ესა სტანდარტი. თუ არ შეგიძლია შენ ამ სტანდარტებს შენი მორალით უპასუხო, მაშინ სხვანაირად ნუ განიერჯები რა. დიდი ხანია უსმენ თქვენ ლაივებსო, გეთანხმებით. არის კატეგორია მე არავის არ ვთხოვ აქ დამეთანხმოს, მომისმინოს, ჩემი აზრი გაიზიაროს. მე გთხოვთ თქვენი სოციალურ ეკონომიკური და პოლიტიკური მდგომარეობა გაიაზროთ. მე არ მჭირდება ჩემი მდგომარეობის გააზრება. მე პირადად არანაირი გაჭირვება არ მაქვს იმისი, აქ ყოველკვირეულად რაი ლაივები ვწერო, ველაპარაკო საზოგადოებას. წარმოადგინო ამათი ცოდვების ანონსი და ასე შემდეგ რა. მე ამის არანაირი განცი, მე არანაირი სარგებელი ამიდან არ მაქვს. მე მაქვს ვალდებულება. ფიცი მაქვს მიცემული ჩემი ქვეყნისთვის როგორც სამხედროს. მე შეიძლება აღარა ვარ საქართველოს შეერაღებულ ძალებში, მაგრამ მე ვარ თადარიგში. მე ვარ საქართველოს მოქალაქე. მე ვარ ვალდებული ეს გავაკეთო. გავაკეთო ეს ჩემი დროის ხარჯზე. ჩემი ძიმე ცხოვრების წესის ხარჯზე მე მოვიკლო ჩემი დრო და მე ის გავაკეთო. მე ვალდებული ვარ ეს გავაკეთო. ეს არის ჩემი ვალდებულება. ახლა იქ ზოგი ამისთვის ამას აკეთებს საქართველოსში სხვა და სხვა მოტივების გამო. მე ვიცი ეს ეგრეთ წოდებული ჰაიპი როგორ დგება. მე ამისთვის არ ვიბრძვი. მე ვიბრძვი საქართველოს მტრების გასანადგურებლად. ახლა შემიძლია ქედან ბარეორი დავასახელო მაგალითად. მაგრამ იცით რატო არ ვაკეთებ ამ ყველაფერს? ადამიანს უნდა მისცე იმის შანსი რომ გამოსწორდეს. მაგალითად სახელმწიფოშიც ასეა, როდესაც შენ სახელმწიფო პირი ხარ და ხარ სამხედრო პირი, წესდება როგორ არის გათვლილი, იცი? შენ თუ ჯარისკაცმა დააშავა, შენ არ აქვს უფლება მას მისცე დასჯის ფორმა უახლოეს პერიოდში ბევრჯერ. არა, შენ უნდა მისცე იმ შანსი, რომ გახდეს უკეთესი. ჩემთვის არ არის მიზანი რა გამოვიდე ადამიანების დისკრედიტაცია გავაკეთო? არა, ე რატო? უნდა მისცე, უნდა დაანახო მას მის ისახე. მნიშვნელობა არ აქვს მას რა თანამდებობა ეკავა 2 3 4 წლის უკან რა. მე ამ შანსს ყველას ვაძლევ. თუმცა მიუხედავად ამისა, მე ძალიან კარგად ვიცი მათი მდგომარეობა დღეს რო გამოდიან ტელევიზია, ეგრეთ წოდებული ტელევიზიით ყველაპარაკებიან. რაც შეეხება ალასანიას, უბრუნებ ამ ხურდებს ალასანიას ბოზებს რა, სული ამ სიტყვის ნიშნულობი, ჩემთვის სულ ერთი ახალაი ალასანია ესა ერთი დაჯგუფება რა. ალასანია იყო ზუსტად ის ადამიანი, რომელმაც თქვენ გახსოვთ ალბათ რა, სერგო თეთრაძე ძალიან ძიმე შემთხვევა იყო, როდესაც თავდაცვის სამინისტროს პოლკოვნიკი სხვა შეიძლება ეს გაკვრით რაღაცა წარმოდგენა ჰქონდა ამაზე რა, მაგრამ მე ვიცნობდი სერგო თეთრაძეს ვინ იყო. ჩვენ ის გვასწავლდა სამხედრო აკადემიაში. სერგო თეთრაძე იყო პოლკოვნიკი. ვიღაცა კი არა, ადამიანი რომელიც იყო დამსახურების ფასი, როგორც ქართული საბრძოლო მოქმედებების, ისე ავღანეთში. ეს არისო რაღაცა ჩვეულებრივი მოვლენა რა. ავღანეთის ბრძოლები საბჭოთა კავშირის და ავღანეთში ეს ამას შექმნა ახალი ტაქტიკა საერთოდ საბრძოლო დამოკიდებულების რა. და სერგო თეთრაძე იყო უმაღლესი სამხედრო ჯილდოს პატრონი. მან მიიღო ეს ჯილდო
და ეს მიიღო ნათესაობით და ბიძაშვილობით კი არა, მან მიიღო ეს ჯილდო ხელჩართულ ბრძოლაში დუშმანებთან. მე არ ვჯი ახლა აქ ავღანეთში როგორი იყო საბჭოთა კავშირი და სწორი იყო იქ თუ არ იყო. ეს იყო ქართველი სერგო თეთრაძე, რომელსაც უნდა აღეზარდა ბევრი ქართველი სამხედრო. და აღეზარდა ზუსტად იმ საბრძოლო ტაქტიკური გამოცდილებით, რომელიც მას მიღებული ჰქონდა. და ეს კაცი მოკლეს, მოკლეს ყველაზე დიდი შეურაცხყოფით რა, გაუპატიურებით მოკლეს. მე მის ცოლს ძალიან კარგად ვიცნობ, მე მის შვილსაც ვიცნობ. მე ვიბრძოდი მათი ღირსების გულისთვის, მე უარი ვთქვი ჩემს სამხედრო წოდებაზე, იმიტომ რომ სერგო თეთრაძის ღირსება ყოფილიყო დაცული და ეს მე გავაკეთე მაშინ, როდესაც ნაციონალური მოძრაობა იყო ხელისუფლებაში, როცა ბევრი ხმის ამოხებას ვერ ბედავდა. ამის ფაქტები არსებობს. ეს ალასანი, ეს ნაბოზვარი ამის დედას შევეცი, სადაც არ უნდა იყოს, კოცებიდან რომ ბიზნესში გადმოსახლდა რა. ჯერ პროტესტის ის დაიკავა ხელში პლაკატი და მერე თანამდებობაზე რო დაჯდა იქ რა. მერე რა გააკეთა იცი? მერე სერგო თეთრაძის მკვლელები დასვა თანამდებობაზე და დღეს მე და ჩენაირები რო არ ყოფილიყავით, სამხედრო დაზვერვის უფროსად გვეყოლებოდა ვიღაცა დედამოწმული ლევან გაბუნია, რომელიც ადამიანებს აწამებს და კლავდა რაც მოძრაობის დროს. და რომელიც დღეს კეზერაშვილის ტრაქშია შეტენილი ეს ბოზიშვილი რა. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი უყურებს ჩემ გამოსვლებს, მათ შორის არა საქართველოსში, არამედ სხვადასხვა ქვეყანაში და მე ერთ რაღაცას ვიტყვი რა. მე სამშობლოს დაცვის წინააღმდეგი ყველანაირი ფორმით არაა. მე წინააღმდეგი ვარ ადამიანების წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულების მიმართ. სერგო თეთრაძის მკვლელი კაცი გააუპატიურეს ბიჭო. და მარტო ახალაია იყო დამნაშავე ამ ყველაფერში. Всё, სიცოცხლე დაამთავრა უამრავი ქართველი სამხედროს გამზდელმა. კაცმა, რომელმაც ხელჩართულ ომში მაგის დედა მოვტყა ხელჩართულ ომში დუშმანებთან, ვიღაცა სირებთან კი არა, დუშმანებთან, ხალხი რომელიც არ სვამს, არ ეწევა, ხალხი რომელიც მთელი თავის ცხოვრება იმას ცდილობს, როგორ გაიუმჯობესოს საკუთარი სამხედრო გამოცდილებები, ასეთ ტიპებთან ერთად. ხა ბევრმა არ იცის, მაგრამ მე ვიტყვი რა, რუსულ სამხედრო წყობაში იყო ესეთი შემთხვევა, რომ ჯარისკაცებს საკუთარი საჭმელი კოზი ბატინში ჰქონდათ გაკეთებული და აი იმითი გამოღადრა სამ დუშმანს კისერი, სერგო თეთრაძე. იმიტომ რომ სანგარში ჩაუხტნენ და ებრძოდნენ მას. ისინი შეერაღებული იყვნენ, სერგოს არ ჰქონდა იარაღი. ხელი-ხელი იბრძოლა. ასეთი კაცი გააკავეს ამ ბოზიშვილებმა და გააუპატიურეს. და ვერ გაუძლო გულს და გაუსკრა და მოკვდა. და ეს დედამოწმული ალასანია. ამის მკვლელებს, ამის სახლიდან გამომყვანებს, ბიჭო, იქ სვამდა თანამდებობაზე რა. კი, იქ ბევრი სპეკულაცია გაკეთდა, მე ამაზე შემიძლია დეტალურად ვილაპარაკო რა, რა სპეკულაციები გაკეთდა, როგორ ვის, რანაირად, ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია რა. ალასანიას დედა მოვტყა დღეს, რომ ბიზნესშია. მაგის მინეტი ცოლიდის დედა შევეცი და მაგის ფსიქოლოგი ცოლი და ცოლი რო არის ის ამის იყლების მუტელში შედის, ასე რომ რეკავს და ლაპარაკოს და ფსიქოლოგიურ ამბებს იძლევა, იქ რომ ვიღაცა ყლექალები დაამშვიდოს რა. აი ესეთი ტიპები დღეს თანამდებობებზე ეყოლებოდათ, რო არ ყოფილიყავით ჩვენ. და მე შემიძლია ამის ფაქტები წარმოვიდგინო საზოგადოებას, სად ვიყავი მე. გაუჩერდა და პირადი ცხოვრება, მელი პირადი ცხოვრება. ვიჟენ არიცი, რომ სახელმწიფო თანამდებობაზე წნაური არ შეიძლება? ალასანია, რომ თანამდებობაზე იჯდა სახელმწიფო ბიუჯეტს, რომ ხმარობდა იმის გულისთვის, რომ უცხოეთში ბოზებთან ერთად გადაფრენილიყო. მე რა უნდა უთხრა იმაზე? მე რაც ივანიშვილმა უთხრა მაგათ ოჯახს. და ამის გამეორება, ანუ დანაშაულია. ალასანია ჩემთვის არის ჩვეულებრივი ეგრეთ წოდებული კოც მხატვარი, რომელიც შავტილოზე თეთრ წერტილებს პოპს. და მე ვიცი ამ პარტიასთან მქონდა რაღაცნაირი წარმოდგენა უფრო ახლოს, მე დაალოდა შემიძლია ამ ყველაფერზე ვილაპარაკო. სად გაქრა ეს ადამიანი? ბიზნესში გადავიდა? რომელ ბიზნესში გადავიდა? ქართული ელირო ტრაქში ეს რა ბიზნესი? მე ამ წინააღმდეგ გომს არ ვიშვიფი.
ჯერ შეხედეთ, ბიჭო. ივანიშვილს ჰქონდა ესეთი მიმართულება რა. მიმართულებას ერქვა შემდეგი ფორმა. აუცილებელი იყო. მე კიდევ ერთხელ ვიმე, აუცილებელი იყო ახალაიას მეგრელების წინააღმდეგ წაეყვანა ვიღაცა. და ამისთვის 2012 წელს იყენებდა ზვიადისტებს. ცუდი გამოთქმა არის ზვიადისტები, ყველა მაპატიოს, ვინც ზვიადის მომხრეა, იმიტომ რომ მე არ ვიცი ვინ ვისი მომხრეა, მაგრამ თუ ამგაგები ზვიადისტი გრეხია, მაშინ მე ზვიადისტი ვარ რა. ხო, აბა ვისისტი უნდა ვიყო, ახალაიასტი უნდა ვიყო, ალასანიასტი უნდა ვიყო, ივანიშვილისტი უნდა ვიყო, თუ ჩემი ერთადერთი ქვეყნის გამანთავისუფლებელი გმირი, რომელიც შეეწირა ჩემი ქვეყნის თავისუფლებას, ეს იყო ზვიადი გამსახურდია, მე ვარ ზვიადისტი, თქვენი დედა შევეცი რა. და ჩემი ლიდერი მკვდარია, მაგრამ მისი იდეა რა, მკვდარი. და ჩემი мама, რომელიც კომუნისტებმა დაიჭირეს, თქვენი დედა მოვთხან საქართველოს ეროვნული ლიტერატურის გავრცელებისთვის და კიტაბუაჩიძის შავი წიგნი რო წაუყენეს, ბრალად თქვენი დედა მოვთხან. ხო? ეს რო შეიძლებოდა ბრალად რო წაიყენებიათ კაცისთვის, ხო? მე იმ კაცის შვილი ვარ, მე არ მერცხვინება ეს ყველაფერი. თქვენ გერცხვენებოდეთ ალასანიას შვილობა, თქვენ გერცხვენებოდეთ მაია ფანჯიკიძე შვილობას რო იღებდა პირში და ცოლმა და ქმარმა ერთმანეთს რო კოაბიტაცია გაუკეთეს და აპატიეს ეს ყველაფერი. ცოლმა და ქმარმა აპატია ერთმანეთს ღალატი ხალხო. მე არ მცხვენია იმის თქმა, მე ვინა ვარ რა. მე ძალიან რთულ გარემოში გავიზარდე. ჩემი ყველაზე სერიოზული წარმოდგენა იყო ის, რომ მე უყურებდი ომის მოვლენებს ჩემ ბავშვობაში. და ჩემ ბავშვობაში, ჩემ თაობაში სათამაშო იყო რეალური ტყვიები. მე გავხდი სამხედრო იდეალებიდან გამომდინარე, მე მივედი სამხედროში და დამხვდა ბოზობა რა. მე ვერავიტანე ის ბოზობა, რაც იქ დამხვდა, იმიტომ მე მწმინდიდნენ წმინდა იდეალებით რა. დღეს ჩემი პატრონი მკვდარია, დღეს რომ მიძახით პარეორი რა, შენი პატრონი ეს არის, შენი პატრონი, ჩემი პატრონი არის მკვდარი, თქვენ მოკალით ჩემი პატრონი, ჩემი ინვალიდი мама, რომელიც ებნო და ეწამა და ჯვარს ეცვა თქვენი დედა შევეცი იმის გულისთვის, რომ დღეს თავისუფალი ყოფილიყო ჩემი ქვეყანა, თურმე კორონავირუსით დაიღუპა, აი მისაც ჯერა თქვენი, მე ამჯერა თქვენი, მე ზუსტად ვიცი мамаჩები როგორ მომიკლეს და ისე მოკალით თქვენ სვიად გამსახურდი, მაგრამ თქვენ ვერ მოკალით იდეა. მე არც ფანატისტი ვარ და არც გიჟი ვარ. მე საკმაოდ სერიოზული რეალისტი ვარ და ძალიან ბევრი ფაქტები მაქვს იმის გულისთვის, თქვენ დედა მოგიტყნათ სათითაოდ რა. მე არ შევარჩევ თქვენთან სალაპარაკო ლოგიკას. მე შეიძლება ბოდიში მოვიხადო ადრე თუ გვიან ქართული ერის წინაშე ჩემი დაზიანებული ქართული მსჯელობის გამო, ეს ჩემი მინუსი იყოს, მაგრამ წერს მე მზად ვარ ყველანაირი მეთოდით გავცე პასუხი. მე ვარჩევ ტაქტიკას, მე ვარჩევ მეთოდს თქვენთან ომის. აი ამორიცხულია, მე არც ომი არ წამიგია და არც ბრძოლა. წარმოუდგენელია თქვენ სიმართლესთან მოიგოთ ომში. მე შეიძლება დამამარცხოთ ბევრჯერ, მაგრამ სიმართლეს ხო ვერ დაამარცხებთ. ჩემი ერთადერთი პლუსი არის ის, რომ თქვენ გაჯობეთ გონებრივად. და დანარჩენი ახლა თუ თქვენ აქ რამის იკისრებთ, გააკეთებთ, გააფუჭებთ და ასე შემდეგ, ხო, ეს მე არ ვიცი. ეგ თქვენ გეკნებათ იმ ხალხთან საქმე, ვინც გამოაცხადა მფარველობა პოლიტიკური ჩემს მიმართ. და ისინი არ არიან ის ადამიანები, სადაც შეიძლება ესე თქვენთან ხურდაში დაალაგო საქმეები. იმიტომ რომ ფრანგიერი ზუსტად არის ის ერი, რომელმაც იცის ამის ფასი, რასაც მე ვლაპარაკო, ესა თავისუფლების ფასი. ეს არის ქვეყანა, სადაც 21-ჯერ მოხდა დაახლოებით რევოლუცია. მე ვარ რევოლუციის მომხრე ჩემ ქვეყანაში, თქვენი დედა მოვთხან. და თუ ბევრი იტყვის იმას, რომ აი რა მოგვიტანა რევოლუციამ, რა მოგვიტანა ესეთმა დაჯმულმა, დამყაყებულმა, გაბოზებულმა ყოფნამ საქართველოში. კოლექტიური ალასანიების, კოლექტიური ახალაიების და ასე შემდეგ, აი ამათმა ეპოქამ.
მე პირადად გეუბნებით, რომ ჩემი გადასახედიდან სიმძიმელის და ტირილის მეტი ჩემს დარაბელი არ მოუტანა. აი ეს კარგად აქ რა. პოლიკარპე კაკაბაძე ყვარყვარ თუთაბერში აღწერილი ყველაფერი. აი პედაპირ ფილმში არ ჯდება, შეიძლება ისე როგორც არის, მაგრამ ფაქტი არის ფაქტი, ხო? და რეალობა არის რეალობა. როგორც არის, უყურებთ ამას ყველა, ხო? ყვარყვარიზმი გახდა აი ამ ორი უახლოესი გამანადგურებელი ხელისუფლების მთავარი პოსტულატი. ყვარყვარიზმი გახდა ამათი ათიმცნება. როგორ უნდა მოერიონ საკუთარ ხალხს და საკუთარ საზოგადოებას და იღებენ მარტო იმნაირ ტიპებს ირგული გარემოცვაში, რომლებიც მზადარიან მტერები რო გაუჩნდა ყვარყვარეს ილაპარაკონ მისთვის რამე სასარგებლო. გახსოვთ ხო, ეგ რომ მიადგებიან ვაშლოვანის მიწის გულისთვის და ლაპარაკობენ ის ამ ტრები გამისთაო ბევრი და მე იმას ვიტყვი ხილი რომ ეიღე იჯარი დასაშენებელი და ჰე რო ვერ დაამთავრეო ის იჯარითო ის ხიდი და მე რო თხრის ყველა ციხეში და რო უშვებს. აი ესეთი მომენტია ქართული ოცნება დღეს იმყოფება ამ იმაზე, რა ქვია, ეტაპზე თანაცხოვრების და გეუბნებით მე თითოეულ თქვენგანს, რომ ქართულ ოცნებას დღეს ვერაფერი ვერ გადაარჩენს. ის არის განცირული აი ამ ყოფაში, რასაც ქვია სტრატეგიული უბედურება ჩვენი ქვეყნის. გულახდილად გელაპარაკებით ამას მე რა. რა რუსეთზე ალაპარაკი, რა ამერიკაზე ალაპარაკი, რომელ ჩვენ ბედზე არის ლაპარაკი, რომელ კარგად ყოფნაზე ალაპარაკი, რომელ საგარეო მტრებზე არის ლაპარაკი, ვიო. მე ზუსტად ვიცი, როდესაც ქვეყანაში პოლიტიკური და პოლიტიკური ვითარება არის ნაკიდი, როდესაც ქვეყანაში წამებულებს ეძებენ იმისთვის, რომ მოხდეს შიდა სენტიმენტების გამოყენება. არ მინდა იმ კაცის და სახელი და გვარი გამოვაცხადო, მაგრამ რომის ეკლესიას ფეხს ურტყამდა, ანგრევდა, შედიოდა და ანუ ახლა ვიცი რა, სხვა შეიძლება არ იცის, მაგრამ მე ვიცი. ძმა მისი ნაცმოძრაობის ერთ-ერთი კლიზმა საკუთარი სისუსტე ის, რომ გამოყენებული ჯარიდან გამოგდებული, გაუბედურებული ფულ გადახდელი ნაცმოძრაობის მიერ, ვი რომ ერთი მანახეთ ბიჭო, ჯარიდან გამოგდებული კაცი, რომელსაც აქ იმის საშუალება პიკაპით ირბინოს საქართველოს ეს ოკუპირებულ საზღვრებზე, ესეთი არ არსებობს რა. არ მინდა მე ზღაპროს ზღაპას ზღაპარი პატრიოტიზმის თქვენ დედაშევეძი ზუსტად გიცნობ ყველას ვინ ვინახართ რა. ზუსტად ვიცი ვის ჯიბეში რა ფული ჭყავს, ვინ რასაკეთებს პროვოკაციის გულისთვის. ძმამ ძმა გაწირა. ძმამ გაწირა ძმა ტყვისთვის. ჩვეულებრივი მომენტია. მესაზღვრეს რა უნდა უთხრა? იმან იცის მისი ფუნქციონალური მოვალეობა, რომ გავიდეს მორიგეობაზე, აღმოაჩენს ობიექტს, გახსნას ცეცხლი ამ მიმართულებაზე, ესა მათი წესდება. შენ პრობლემა იქ უნდა მოიკითხო სათავეში, ვინც ამას აკეთებს. ეს არის რუსეთის სამხედრო პოლიტიკური მართველობა. შენ ტრაგი არა გაქვს იმას პასუხი გასცე და ეძებ მესაზღვრეს, ვინ გაისროლა იქ. არა. ჯერ შენ აქ უნდა ეძებო მტერი, ვინ გაუშვა ის კაცი სასმელი დამოკიდებული იმაზე, რომ ესეთი რაღაცა გაეკეთებია იქ მორიგეობის ზონაში. და მერე ვინ გამოიწვია ეს საფრთხეები? და ვინ აკეთებს საზოგადოების ცნობიერება ესეთ ზეწოლას? როცა შენ არ გაქვს ზოგადად განსაზღვრული გეოპოლიტიკური ვითარება, როცა შენ არ გაქვს რეალური კურსი, როცა შენ რაღაცისთვის იბრძვი, რომელიც შენ საზოგადოებაში ცნობიერების დონეზე არ აკავს დაყვანილი, შენი საზოგადოება მხდება მსხვერპლი შენი შეცდომების რა. და მე შემიძლია ყველაფერი ეს დალაგებულად მოგაწოდოთ, მაგრამ ახლა ამას იტყვი რეალობას, რეალობას იტყვი და ნუ შენ პრორუსი ხარ. რუსებს შეაგინებ და იტყვი, რომ ამათი შოვინისტი დედაშევეცი გამოვლიან და იტყვიან, რომ ამას იმიტომ აკეთებს, რომ აი ევროპას ეტენება. არ არსებობს საქართველოში ერთი შეგნება, ეროვნული შეგნება. მოსპეს, განადგურეს. გამსახურდიას მერე მტრობა ქართველი ერის მიმართ ისეთი ჩვეულებრივი წესი გახდა, მიღებული წესი გახდა, როგორც არასდროს არსად. გამსახურდიას მერე ქართველი ერის აღმშენებლობა არ მომხდარა.
გამსახურდია იყო კაცი, რომელიც გვარდ გადაკეთებულ ნაძირლებს უგზავნიდა შეტყობინებას, რომ შენ ეს გვარი ხარ, ბიძია, სინამდვილეში. გამსახურდიას ხელისუფლება აკეთებდა ამას. შეიძლება ბევრი შეცდომები ჰქონდა, მაგრამ ფუნდამენტალური შეცდომები არ ჰქონია იმას. აი ამათ ფუნდამენტალური შეცდომები აქვთ. ამათ ნაციონალური შეცდომები აქვთ. რომელ სახელმწიფოს დამისახელეთ, იქნება ეს რუსეთის ფედერაცია, იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატები, იქნება ეს საფრანგეთი, იქნება ეს ნებისმიერი სივრცე სახელმწიფოებრივი, რომელსაც უკავია ხელში მისი საზოგადოება, რომელიც რუნავს მის საზოგადოებას, რომელს არ გააჩნია იმის სურვილი, რომ ერთი იყოს თავის აზრში თავის საზოგადოებასთან. არ არ საფრანგეთში თუ გინდა ვინმე გახდე, თუ გინდა რამეს წარმოადგენდე, თუ გინდა ამ საზოგადოებასთან იყო ცნობიერად ახლოს და ამ საზოგადოებამ გაგიღოს შენ სხვადასხვა ეშელონები თავისი ყოფის, შენი ვალდებული ხარ კანონით. იცოდე მისი ენა და ჩვენ საქართველოში ყავს პრეზიდენტი, რომელმაც ჩვენი ქვეყნის ენა არ იცის და პირდაპირ გეტყვით, ამ გაგებით და ამ ცოდნის დონით, სადაც ჩვენს ქვეყანაში ჩანერგილი უმაღლესი თავარსარდალი ლაპარაკობს, ეს არ არის ქართული ენის ცოდნის ის სიმაღლე, რომლითაც შეიძლება პრეზიდენტმა ელაპარაკოს ჯარს, საზოგადოებას, უშიშროებას, ხელისუფლებას და ნებისმიერ კუთხურ მიმართულებას, სადაც არის ეთნოგენური გაყოფები და არის პრობლემები წარმოშვებული და იწვევს ჩვენს დიფერენციაციას თავალ ქართულ სულიდან და გულიდან. მე შემიძლია ეს გითხრა თქვენ. ყველგან არის ეს პრობლემები, განა არ არის, მაგრამ ყველა მთავარი ორგანო სახელმწიფოში და საზოგადოებაში ცდილობს იმას, რომ საკუთარი მინუსი აღმოფხვრას. დღეს რას უყურეთ? ბრძოლებს თანამდებობებისთვის, ბრძოლებს ხელისუფლებებისთვის, ბრძოლებს ოპოზიციისთვის და ჩვენ არ გვინდა ჩაძირვა იმ პრობლემებში, სად შეიძლება იყოს არსი, სად შეიძლება იყოს ფესვი ამ უბედურების. მე ვიტყვის, ახლა შენ ნეგატივებს აშუქებ, პოზიტივები თქვენ დამანახეთ. მე გავხსნი აღარ კომენტარებს და შემოდით და დამიწერეთ, სად არის პოზიტივი, რაში არის პოზიტივი, ვინაა პოზიტიური. ვინ ელისაშვილია პოზიტიური, გირჩი ჯაფარიძეა პოზიტიური, ბიძინა ივანიშვილია პოზიტიური, აი ეს ყლეთავარო არის ის მელია, ისაა პოზიტიური, ის რომელიც თურქების ბოზი რო გახდა ანანიაშვილის ქმრის მოგვარე რო არის, ის არის პოზიტიური, ვაშაძე ერთი, თუნდაც ვაშაძე ორი, ან ის სახელწარმეული ქალები რო არიან, მაია სამლიძე, ესენი არიან ბიჭო პოზიტივები საქართველოში? საქართველოში ეგენი არიან პოზიტივები? კაცმა შეიძლება ქალს პატივიცე, მაგრამ თავზე როგორ უნდა დაისო ქალი? მე არ ვიცი. მე ქალის მიმართ მტრობა არასდროს არ გამაჩნია და არ გამაჩნდა. მე არ თვლი არც ერთ ქალს კაცის კონკურენტ. იმას აქვს თავისი სიმაღლე და ის სიმაღლე პირველ რიგში ითია ეცი გამოწვეული პატივისცემით და რა გინდერული რაღაცა ზოლით, რა რომ გინდა თუ არა ქალი იქ უნდა იყოს, უნდა იყოს იქ და უნდა იყოს კაცისთვის ქალი ყოველთვის იმ სიმაღლეზე, რომ არასოდეს მას წინ არ გადაახდეს. მე არ ვიცი თქვენ ამას რაც გინდათ ის დაარქვით, მაგრამ ქართველი კაცისთვის კავკასიურ ბუნებაში ყოველთვის ასე იყო. ახალი კანონების დაყენებით, იმიტომ რომ მე ასე მინდა, იმიტომ რომ მე ასე ვარ ამ შემოთრეული იდეოლოგიური მარაზმით, ქართველი კაცის დღის წესრიგის განსაზღვრა ყოველთვის იყო მტრობა, არის მტრობა და იქნება მტრობა ჩვენი ცივილიზაციისთვის, ჩვენი ცნობიერებისთვის, ჩვენი პოლიტიკური საწყისებისთვის და მანამდე სანამ ამას არ ექნება პოსტულატური სახე, მანამდე სანამ ამაზე, ამ იდეაზე ბევრი და ბევრი
გააკეთებს პოლიტიკურ ქურებს. ბევრი და ბევრი იტყვის, რომ აი ეს არის რა ქვია იმას, რას უძღიან, კონსერვატიული იდეები. ახლა მაგარია რა კონსერვატიული იდეა ყოფილა ის, რაც საერთოდ არ იყო ეგეთი ცნობიერებითი სიტყვა წარმოშობილი კონსერვატორიზმი. მანამდე საქართველოში არსებობდა ეს იდეოლოგიური პატივისცემები ამ ხელისუფლებების მიმართ. და ეს რეალობა შეიძლება თქვა, კი შეიძლება თქვა, არა შეიძლება, რაც შეგინდა, რაც გინდა, ის გინდა, ის გააკეთო. ფაქტი ფაქტია, ხო? ფაქტი ფაქტია. ეს ასე იყო და ასე იქნება. ეს ასე იყო და ასე იქნება. და ამასთან ჭიდილი, ამის ძირის გამოთხრა. ჩვენ მიგვიყვანს ტოტალურ მოსპობამდე, რაღაც ჩვეულებრივი უბედურებამდე, მაგრამ ჩვენ ტოტალურ მოსპობამდე მიგვიყვანს ეს ყველაფერი. მე არ ვცდილობ ვინმეს ეს სიმართლე დავაჯერო. მე არ ვცდილობ ვინმეს ეს ყველაფერი. მე შემიძლია ერთი რაღაცა გითხრათ, რაც დღეს ტელევიზიით გამოიცემა, რასაც ლაპარაკობენ, ეს არანაირად ჩვენ ხალხს და ჩვენ ერთს არ ემსახურება. არც ერთი მათგანი ტელევიზიიდან, არც ერთი მათგანი ოპოზიციიდან, არც ერთი მათგანი ნებისმიერი სააგენტოდან უანგაროდ არ ჩავა და რამის არ გააკეთებს ქართული ხალხის გულისთვის. იმ ადამიანისთვის, ვინც მას სარგებელს არ მოუტანს ფინანსურს, პოლიტიკურს, ეკონომიკურს, საინფორმაციოს, არც ერთი სააგენტო ამას არ გააკეთებს. არც იმედი, არც რუსთავი ორი, არც რაც არიან რა, ეგენი რაც არიან ყველა. არ გააკეთებს. უარეს გეტყვით. აგერ საჯარო მოლაპარაკეები რო არიან ბევრი, არავინ არ ჩევა და უბრალო უკაც გვერდზე არ დაუდგება. იმიტომ რომ საჯარო მოლაპარაკეები ყველა ბუზები არიან უშიშროების. იმიტომ რომ დღეს საინფორმაციო ომში ტელევიზიაზე მაგრად უფრო კაჩავს Facebook-ი, YouTube-ი, Twitter-ი, Instagram-ი და ესენი მზად გახდებიან იმის გულისთვის, რომ ტრაკი მიცემ უშიშროებას. საკუთარი გავლენა და საკუთარი ტყუილები გამოიყენონ მათი იდეოლოგიური ნარატივებისთვის. არა უბრალო ადამიანის გვერდში სადგომად, ვიცი ეს როგორ ხდება. და უბრალო შემთხვევაში უმადურება როგორ არის, იცი? შეიძლება ბევრი ადამიანის გვერდზე დადგი, მაგრამ მე წამოვიდეს და გითხრა, შენ დედაც მოვთან რა. შენ თუ ხარ იდეებისთვის მზად, შენ ის უნდა აიტანო, შენ ის უნდა გააკეთო. მე მქონია ეგეთი შემთხვევა, ვიღაცას არ უთქვია რა, სიკეთის მეგრელს და ჯინ დედაც მოვტყანო, მაგრამ ტრაკი დაუნახებია რა. მე ადამიანის გვერდზე დამდგარ ვარ. მიუხედავად იმისა, რა პოლიტიკური ცნობიერება არ ქონდა მას. დამდგარ ვარ, იმიტომ რომ ყოფილი ჯარისკაცი იყო და იმიტომ რომ დაინვალიდებული იყო და იმიტომ რომ ნაბრძოლი იყო, გამიგე? ასეთი ადამიანის გვერდზე დამდგარ ვარ. იმე არ მიმიქცევია ყურადღება, რომელი პოლიტიკური შეხედულებების არისო. მაგრამ საბოლოო ჯამში რა მიმიღია, იცი? ის რომ ანუ რატომ არ მოკალით მაგი? ყოფილა რა, ესეთი ციხლი მიმიღია, მაგრამ მადლობას მეუბნები ღმერთს ყველაფრის გულისთვის, რომ მე მომცა იმის უნარი გამეკეთებია სიკეთე და ბოროტების მიმართ მქონდა იმუნიტეტი. ადამიანები უმადურების მიმართ, რა თქმა უნდა, გეუბნები, ჩვეულებრივი მოვლენა არ არის. მე მადლობელი ვარ ეგეთი ხალხის, იმიტომ რომ ეშმაკი, თვითონ ეშმაკი, სატანა, ლიუციფერი როგორ გადაიქცა ეშმაკად, უმადურები და ამწოდვით შევიდა ის ბოროტებაში. და გეუბნები, გულახდილა, თუ მე დღეს გავხდები ის ადამიანი, რომელიც იმას დავაძახებ, შენ რო გიჭირდა, მე რო გვერდზე დაგიდეგი, აი ამას თუ დავაძახებ, ხო? მე სულხან საბას მორალში რო არის ის, რა ქვია, ჭაშჩავარდნის ამბავი რა. იმორალიდან შორს კი ვერ წავალ. იქვე დაურჩე. და მთელი ერი დღეს ივანიშვილთან ისე რომ დარჩეს, რომ აუ შენ რო ჭიდან ამოგვიყვან. არა. ქართული ერი მივა იმ ზომაზე, რომ ადგება და ჩავა იმ დედა მოტყუნჭაში იმ სააგაშვილთან ერთად და იტყვის: შენ დედა მოვთან, რო ამოგვიყვანი, აგერ აგერ ვარ, ისევე ჩამოვედი ჩვენი ფეხით რა. და ასეა რეალურად რა. რამდენ შეიძლება ილაპარაკო ამაზე, რამდენჯერ შეიძლება გონებრივად გადახვიდე ამ ასპექტთან. და რამდენჯერაც არ უნდა გადახვიდე ამ ასპექტთან, ყოველთვის მიხვალ ერთ ზოლზე ამ დამოკიდებულების. ქართველ ერში არის პრობლემა. პრობლემა ჭეშმარიტების აღქმის და თანადგომის. ეს ორი მომენტი რო აღმოიფხვრეს ასე, ჩვენს ერში რო არიყოს ზუსტად იმ თუთაშხიაში არსებული თორიების ვირთხის გამოყვანის ფილოსოფია, რომელიც უშიშროებას
და ნებისმიერ ამ სამთავრობას გამსახურდიას მერე კონდა ხელში აყვანილი, ხო? ჩვენ ერს ერი ვერ აჯობებთ. მაგრამ ჩვენი ერი ვირთხის, თორიების ვირთხის გამოყვანის ეპიზოდში და მის მომენტში არის ძალიან გაწაფული. და გამოგვიყვანენ ჩვენ და გამოყვანილი ყავთ არაერთი თორიას ვირთხა. და აჭმევიებენ ჩვენ სულს და ჩვენ გულს. მე გულახდილად გეუბნებით ამას. აგერ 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 უცხოეთში. ახლა მე 1000 ჯერ მივმართი აქედან გუგიაწულაიას და დაუძახები. ჯო გავიგე და ვიცი არ იმალება არაფერი, რომ ნაცმოძრაობის ტრაკია ჩვეულებრივი გამხდარი რა. ხო შეიძლება იბრძოდე შენი ერისთვის და ნუ არ გქონდეს იმის გასთან, რომ რომელიმე პარტიის ტრაკში არსებობდე კაცი რა. არა, ეს არის თორმე ნაცმოძრაობის ტრაკში. და გამოდის აქედან და იმაზე ლაბარაკობს, რომ ფრანგებს რენო უფრო უყვართ თუ პეჟო უფრო უყვართ და აი ესეთ ყლეობებს ლაბარაკობს და იმას ალაბარაკობს, რომ ის ტრაქშია რეალურად, არა ნაცმოძრაობის ტრაქშია რა. ხო შეიძლება ბიჭო კაცმა თქვა, რომ აი კი მე დამიჭირეს, მაგრამ დამიჭირეს იმიტომ, რომ მე ნაცმოძრაობის ტრაკი მინდოდა გამხდარიყავი რა. და ჩვენ იმ რატო გვდენმიდნენ, იცი, ჩვენ არავის ტრაკი არ ვიყავით, მაო. და ზუსტად ამარი ტიპები, რომლებიც მოდიხართ კიდე და ყვირიხართ, რომ ქვეყნის ბედი გაწუხებთ და პასუხისმგებლობას არ იღებთ იმ ხელისუფლებაზე, რაც იყო, თქვენ ზუსტად იგივენაირი როჟები ხდებით. მე ვინ არი ახლა გიაწულაია, მაგი ჩემი მტერი იყოს და აქედან ვებრძოლო და აქედან რაღაცები უძახო. მე 1 2 3 4 ჯერ უთხარი ეს ყველაფერი. გამოდი და როგორც ივანიშვილი შეაგინე დედის მუტელი, მე დაგეთანხმე შენ მაგაში, რომ ივანიშვილი დედის ტრაგისაგინებელი იყო, ისე შეაგინე ნაცმოძრაობას, ხო ვერ შეაგინე ნაცმოძრაობას. იმიტომ რომ ერთია ნაცმოძრაობასთან. ჩემთვის კიდე ერთი ხუია ბიზინა ივანიშვილი და ნაცმოძრაობა. მე მინდა რომ ჩემ ქვეყნის სათავეში მოვიდეს სხვა და არ მინდა ეს სცენარი დაიწეროს სხვაგან. მე მინდა რომ ეს სცენარი დაიწეროს ქართულ საზოგადოებაში. მე არა მაქვს სურვილი იმისი ვიყო თამთავრობაში, მე მართლა არა მაქვს იმის სურვილი წარმოვადგენდე ქართველი ხალხის ხელისუფლებას. ხო შეიძლება არიან ადამიანები, ვისაც ამის სურვილი არ აქვს რა. მე მინდა ვიყო საზოგადოებასთან, ვილაპარაკო სიმართლე და წარმოვადგენდე ხალხის ძალას. კონდეს ეს ნდობა როგორც დღეს გამაჩნია. მაგ ის ინფორმაციაში შემავლობა ამაზე მეტი მე რა უნდა მინდოდეს? მე არ ვცდილობ იმას, რომ ხალხი გაგკურდო. ეს თქვენ ცდილობთ მოხვიდეთ ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ხალხი გაგკურდოთ. ეს თქვენ ცდილობთ იმას, რომ იყოთ ალეკოელისაშვილის ტექნოლოგიების პატრონო, ვილაპარაკოთ საქართველოს ისტორიაზე, მიიპყროს ხალხის ყურადღება და შემდეგ მოითხოვოთ თანამდებობები პოლიტიკაში. და კიდე 1000 ტრაკი გახდეთ, 1000 ტრაკის ტრაკი გახდეთ. მე ამას არ ვცდილობ. მე არა მაქვს სურვილი ვიყო ვიღაცის უკანალი რა. მე მინდა ვილაპარაკო სიმართლე, თქვენ გახდეთ საქართველოს ხელისუფლება. მაგრამ არა ნაცები, არა კოცები, მე მჯერა იმისი, რომ ჩვენ ერში არსებობს ხალხი, რომლებიც აბსოლუტურად ცხები არიან, იმდენ ნაცები და კოცები. მიეცით ამ ხალხს ბიჭო საშუალება. გახდნენ ეს ხალხი საქართველოს ხელისუფლება. მართონ ამ ხალხმა ერი. და თუ არ მოგვეწონება, ვაკრიტიკოთ ის ხალხი მერე. მოუწოდოთ მას და იქნებ მათ უფრო კონდეთ სინდისი იმისი, რომ ქვეყანაში შეცვალონ რამე. ხო არის ესეთი აზრი დასაშვები, ხო? ხო შეიძლება ესეთი აზრი არსებობს. მე ბევრი შემეკითხა, ვინ არის ასეთი, როგორ არის ან ეგ უკვე პრობლემაა ამას რო გითხულო. წარმოუდგენელია 3 მილიონი ნახევარ ერში, თუნდაც სადაც შეიძლება მილიონი ნახევარი სხვა იყოს. ეთნოგენურად ხო არ მოიძებნოს 150 კაცი, 160 კაცი, ჰა 300 თქვი, რომელიც ქვეყნის საკანონმდებლო და საპარლამენტო ცხოვრებას ჩაიბარებს. მოიძებნება. თქვენ თქვით საშუალებები, თქვენ თქვით ფორმა, თქვენ თქვით კარი, თქვენ თქვით ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერს შეცვლის. თუ თქვენ გაჩერდით, თუ თქვენ გაჩერდით, თუ ბევრი გაჩერდა, თუ ჩვენ არ გვექნა უნარი, რომ ეს ყველაფერი აღვიქვათ, მაშინ ამ ყველაფერს ვინ გააკეთებს? ვინ შეცვლის? ვინ იზამს? იმით მე ძალიან ბევრ ვინმე შემეძლო შევკროდი და დამეწყო, ეს რა ქვია, ტრაკის თამაში რა. არავის მე არ შევეკარე რა. მე ვარ როგორც ერთი მიბრძოლი. შემიძლია რომ ნებისმიერ დროს გავერთიანდე სხვას, არ ვაკეთებ ამას. მე ვიბრძვი როგორც ერთი მებრძოლი. მე ვთვლი რომ მე 1000 მებრძოლის, აი ამ მათნაირი 1000 მებრძოლის წინააღმდეგ მე სუსტი ვარ. მე არასოდეს ეს არ ჩამითვლი. არც მაშინ სხვათა შორის, როდესაც
აი ესე მთელი თავისი ხელისუფლებით დაჭერას მიპირებდნენ და არც მაშინ, როდესაც მამა მომიკლეს და არც მაშინ კიდე, როცა უამრავი ადამიანი მიტევდა. მე არასოდეს არ ჩავთვლი ჩემ თავს სუსტად. აი რუსთაველს აქ ნათქვამი, თუ თავი შანი შენ გახლავს ხარიბად არიხსენების. მქონია ესეთი შემთხვევა, რომ ფეხით მიწვალია. წავსულიყავი პროკურატურამდე. მქონია ის შემთხვევა, რომ მაზოლებიც კი მქონია ფეხზე, რომ პროკურატურამდე მისულიყავი და მორიგი საჩივარი დამედვამდე და მოტყოლების წინააღმდეგ პროკურატურა, რომელიც არასოდეს არაფერს არ აკეთებდა, არავისთვის. პროკურატურა, რომელიც იყო ორგანო ბიუჯეტის ქურდი და დღესაც არიან მოღალატეების თავშესაბარი. მე ამას ვაკეთებდი, იმიტომ რომ მე ვიყავი მოქალაქე, მე მქონდა ურთიერთობის ძახილი ჩემ საზოგადოებასთან, კანონმდებლივი და მე მქონდა განცდა ამ ყველაფრის, რომ შეიძლებოდა. მე ამით ვერ გეტყვით, რომ რამე შეცვალე, მაგრამ მათ იციან რეალობა რა შემდგომარეობს. და ეს ძალა სიმართლის მე მხდის მათზე ბევრად ძლიერს. მიუხედავად იმისა, რომ ფიზიკურად შეიძლება და მექანიკურად მაგაცე ბევრად სუსტი ვიყო. აი რატო არიან ესენი დღეს ჩუმად? რატო ვერ იღებენ ხმას ესენი? და ნებისმიერ თქვენ თაგანს რომ კონდეთ იმის უნარი, რომ ასე იბრძოლოთ თქვენი უფლებებისთვის, თქვენი თავის უფლებებისთვის, ხო? ეს ხელისუფლება ვერ გაძლებს. ვერც ერთი ხელისუფლება ვერ გაძლებს. აი თქვენ თავი წარმოიდგინეთ რა, ზიხართ ყავთ დაცვა, იქ საყვარელი, იქ ვიღაცა ვიღაცას კაბინეტში ხმარობს, სიბილწეები წარმოდგენილია, იძირება მთელი საზოგადოება ამაში, ვერაფერს ვერ ქმნი ხალხისთვის, ყავს უკმაყოფილო საზოგადოება, ხელისუფლება რა, ქოცობა. და აგერ გაწვება 1000 და 10000 ადამიანის ცოდვა გარეთ. და კიდე ეს ყველაფერი შეინარჩუნო. როგორ გონია თქვენ, მშიერი ადამიანის გულში უფრო დიდი შიშია თუ იმის გულში, ვინც იცის, რასაც აკეთებს, მაგრამ ამ ყველაფერს ფარავს. იმ ადამიანის გულში უფრო დიდი შიშია, ვინც იცის, რასაც აფუჭებს და ფარავს. ესენ ძალიან შიშარა ხალხია. ამათი შიში იმალება ამითი ძალაუფლებით. მე ეუნები თქვენ, მე ვიცი ეს. ერთადერთი ძალა ქართული ხალხის არის ერთობაში. და ჩვენი მტრების ძალა არის ჩვენს დაქსაქსვაში. მე ყოველთვის ლაპარაკობ ამას. მე ვცდილობ იმას, რომ მე ვილაპარაკო სიმართლე, მე გავანგრიო ამათი დეზინფორმაციული მანქანა, ამათი მე რას ვიზა? მე ერთი კაცი ვარ. მე ვიბრძვი ამათი იდეოლოგიური ელემენტების წინააღმდეგ, ამათი იმედის, ამათი პირველი არხის, ამათი რუსთავიორის და ასე შემდეგ. და მე ვცდილობ და განახოთ ალტერნატიული რეალობა და ვიღაცა გამოვა და იტყვის ჭორაო. მედი ერთი იჭორავი ასე. მედი გაბედე ერთ თუ მაგარი ხარ, მედი ერთი. ჩართი, არაფერი არ უნდა დააჭირე, დიდი ლაპარაკი. ხვალინდელი დღე ქუჩაში რო ხო რო ხო როგორი იქნება? შენ შეხედო, დედის მუტელი რომ მოგეტყნება. ბოლოს რო ვერაფერი ვერ გამიკეთეს, თავზე დამესხნენ. იარაღით. და იმის იმედი ქონდათ, რომ სამხედრო პირი გამოვიყენებდი იარაღს, თუ ვერ გამოვიყენებდი ჩამიდებდნენ. ეგა ამათი სახე ქართული ოცნების. რა არ აყავთ გვამები? ნაცებს მარტო ყავდათ გვამები, ამათ არ აყავთ გვამები? როგორ არ აყავთ გვამები? კიდე რამდენი გვამი დაგისახელო? ეს ნაცები რო ყურიან ბაჩალიაშვილები, მაჩალიაშვილები, ესენი კოცების გვამები არიან. აი ეს პატარა ბავშვი არჩევნების წინ რო შეწირეს რაფალიანს, აბა ვისი გვამია ეს? კოცების გვამი არ არის? მიდი, მიდი ატეხე, ილაპარაკ ერთი სიმართლე, თუ ტრაკი გაქ მაგისი. მაჩალიაშვილი შვილი ამათი გვამი არ არის? აბა ვისი გვამი არის? კოცების გვამია. მიდი, მიდი ილაპარაკე სიმართლე. აბა ვინმე მგაბედა სიმართლის ლაპარაკი? კაბუ მაბუ ყლაბუზე რო დაიწყო ლაპარაკი? რა მოხდა? აი ლაპარაკა ბიძინა და ბერა ვანდარა ვერა კვანტარა ვერ ხომ უთმეს დედის მუტელი ხო შეაგდეს ნარკოტიკების გულისთვის და ქალზე ძალადობის გულისთვის ციხეში. მიდი, მიდი გაბედე ილაპარაკე სიმართლე.
და მე მეცადე ქართული უცნების ტრაქში შეძრენა, როგორც კაბუყლაბუმცად. თუ დედის მუტელი არ მოგეთხნე. სიმართლის ლაბარაკი ბიჭო, ვიღაცის ტრაქში შეუსვლელად ეს არის ერთეულების ხვედრი. თუ ამ ყველაფერში შენ სიწმინდე არ აგაქვს, თუ შენ არ მოგდგამს ეს შენი ჯიშიდან და შენი გენიდან, თუ შენ ამისთვის შეგნებულად არ ახარ მზად, ეს არ არის ძმაო შენი გზა. აი ეგეთი მომენტი, ამის თავი ყველას არ აგაქვს. მე იმას კი არ ვიტყვი, რომ მე არ მაქვს ის გზა შეგნებული, რომელზეც მე მივდივარ. მე ძალიან კარგად ვიცი ის გზა, რომელზედაც მივდივარ. მე ვიცი მე ჩემი ერი რას წარმოადგენს ჩემთვის და მე ვინა ვარ ჩემი ერისთვის. და მე რისი გამკეთებელიცა ვარ ჩემი ერისთვის, ეს არის ჩემი პირადი გამოწვევა. მაგრამ იქ რო ბარეორი ჭორაობას დაარქმევს სიმართლის ლაპარაკს, აი იქ მოგიტყანთ დედის მუტი რა. მაშინ გააკეთე შენ ესეთი ჭორაობა. გააკეთე. ძალიან მარტივია. რა არიცი რა ხდება ქვეყანაში? რა ყველაფერი კარგად არის? მაშინ რატო ვერ ლაპარაკო? ორიკან არ ახარ და მიტო? მაშინ სად არის შენი ვალდებულებები? მაშინ შენი კონსტიტუცია რა არის? მაშინ შენი პასუხისმგებლობა რაში მდგომარეობს? მაშინ ვერაცი შენ ტრაკი არ აქვს ეს ყველაფერი გააკეთო და შენი სისუსტით ამართლებ შენ უპასუხისმგებლობას. და თუ შენ ტრაკი არ აქვს იმისი, სხვის სიმართლის ატანა მოისმინო. მაშინ შენი სისუსტის სიმახინჯესაც ნუ მომახვევ ძმო თავზე. ფინიტა ლა კომედია. როგორც იტალიელები იყვიან, კომედია დასრულებულია. მე კიდე ვილაპარაკებდი ამ თემაზე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სანამდე ქვეყანაში არსებობენ აი როგორი ტიპები, ცი კლასიკური მამაძაღლები, ძალიან სერიოზული გამოცდილი, გამოწვრთნილი ვირიშვილები, რომლებიც არიან მაგალითად კეთვით აგებზოს და რაკე ბარბაკაძეები, თინახი დაშელები, ანადოლიძეები და მავანი და მავანი, ჩვენს ქვეყანაში არ იქნება სიკეთე. გამორიცხულია ჩვენს ქვეყანაში იყოს სიკეთე მანამდე, სანამდე აი ესეთი ადამიანები იტივტივებენ ჩვენი საზოგადოების ცნობიერებაში. ამურიცხული. ქართველი ერი თუ ვერ შეძლებს ამ სარკომის ამოთხრას. ჩვენებრივი პატარა ვირიშვილები არიან, ბევრი ხო არ არიან? ამათ ნებისმიერ დროს შეგვიძლია შევხვდეთ ქუჩაში და პასუხი გავცეთ. ჩვენ სტერიოტიპების გვეშინია. ჩვენ რო ესეთი ადამიანები ვიყოთ, ჩვენ რო იმ საქართველოში ვცხოვრობდით, სადაც მორალი, ღირსება და სინდისი წახდენილი არ იქნებოდა, ჩვენ გავაჩერებდით ანდოლიძეს და ვეტყოდით: ო, შენ ის არა ხარ სამხედრო ბაზაზე, რომ ბავშვები აწამეს და დამალე? ჩვენ გავაჩერებდით და ხიდაშეს და მის ქმარს და ვეტყოდით: შენ ის არა ხარ თავდაცვის მინისტრი, რომ იყავი და იქ სიმახინჯეებს აკეთებდი და სავალდებულო ჯარს ებრძოდი და ქვეყნის თავდაცვას ანადგურებდი? ჩვენ რო ისერი ვიყოთ, რომლისთვისაც სინდისი ღირსება და მორალი აუცილებელი ვალდებულება იყო და თავისუფლებისთვის ბრძოლა მთავარი გამოწვევა, ჩვენ გავაჩერებდით ბერძენიშვილს და ქუჩაში ვეტყოდით: შენ საქართველოს ისტორიაზე ებრძვი. მაგრამ ბევრს არა აქვს ამის ტრაკი? და ვისაც ამის ტრაკი აქვს, იმას იმისთვის ვშიით, რომ თურმე ბერძენიშვილი ასაკში ყოფილა და მას სიმართლე უთხრეს. ქართველ ერს აქ ისტორია, მისი წარსულის ისტორია, ეს შეუფასებელი ისტორია. და ქართველ ერს ძალიან ბევრი მემატიანე ყავს იმისთვის, როგორ ცხოვრობდა საქართველოში ეს ერი, მისი აღმოყვავებელი, აღმაშენებელი მართველების დროს. აი ესეთ მოღალატეებს ქვევით პროქტოლოგიურ ხრელში ესე უკეთებდნენ სარს, გათლილ სარს, და ესე წამოწევდნენ ხოლმე მთავარ მოედანზე, რომ დანარჩენ სხვებს ეყურებიათ, რომ ქვეყნის მტრები როგორ ასრულებენ თავის სიცოცხლეს.
თანამედროვე ეპოქისთვის შეიძლება ეს ძალიან მიუღებელია, მაგრამ ეს ფაქტია. ფაქტი არა მარტო ვიღაცის სიცოცხლის მოსპობის, არამედ პუბლიცირების იმ ადამიანებისა, რომლებიც ირჯება ერის საზოგადოების და ქვეყნის კეთილდღეობის წინააღმდეგ. დრო გავიდა, დრო შეიცვალა. მე არა ვარ თანახმა, რომ ვიღაცა მოუკლათ, მოუსპოთ მაინდამაინც პროქტოლოგიური ხრელიდან გავთხაროთ და ასე წამოვაყენ. არა, მაგრამ პუბლიცირების ელემენტი, სახელმწიფოებრივი აზროვნების, ცნობიერების, მისი შენარჩუნების, მისი სიძლიერის შემთხვევაში ჩვენ უნდა დავიტოვოთ. ჩვენ გვაქვს ამის უფლება როგორც წერს, რომ ჩვენ ვიცოდეთ ვინ არიან ჩვენი მწრები. ჩვენ არ უნდა გავექცეთ ამ მოვლენებს. როგორც გითხარით, შავს დავარკვათ ჩავი და თეთრს უნდა დავარკვათ თეთრი. ბევრ ენაში იქნება ეს სლავური, ლატინური, სხვადასხვა ერები და მაინდამაინც ენები ბევრი არ არის. 14 დამწერლობა მარტო შეიძლება ენა ბევრი იყოს, დამწერლობა 14-ია. ამ დამწერლობით ფორმებში სხვადასხვა ენებში არსებობს იმპერატიული ფორმები საუბრის, არსებობს ვალდებულებითი ფორმები. ქართულ ენაში რომელიც არც ერთ ენაზე მსოფლიოში ნაკლები არ არის, რომელსაც ებრძვიან მტრების მიმართ, არსებობს ფორმები ლაპარაკის საზოგადოებრივ ცნობიერებაზე დადგენილი ერისთვის მისაღები და გასაგები. ებრაელმა ხალხმა, ებრაელმა ერმა მკვდარი ენა გააცოცხლა და მკვდარი დამწერლობა გააცოცხლა. რა გჭირს, ჩვენ მკვდრები ვართ? შეიძლება ოკუპირებულები ვართ, მაგრამ მიწა ხომ გვაქვს და ერი ენა გაგვაჩენია, ერი ხომ ვართ? როგორ ვერ უნდა შევძლოთ ჩვენ საუბარი ჩვენ ერთთან, ჩვენ ენაზე? როგორ შეიძლება ჩვენ ერში სხვა ენა იყოს ჩვენთვის იმაზე ძლიერი, ვიდრე ჩვენ ერთმანეთთან ურთიერთობთ? სანამდე ჩვენ ამ ომს ვერ მოიგებთ, სანამდე ჩვენ ამ ცნობიერებას ვერ მოვივლით ჩვენს დამარცხებულ ერში, მანამდე ჩვენ აფელი არ გვეშველება. მე ვიცი ეს ფორმულა როგორ არის. მე ძალიან სერიოზული გამოცდილება მაქვს სხვა ერში ცხოვრების და წარმატებული ქვეყნის მაგალითი ვიცი მე როგორ ხდება ეს და რა ვითარებით, რა ფორმულით ხდება ერის გამარჯვების წინსვლა. მე ვიცი ეს რას ნიშნავს იყო კანონით გაძლიერებული და დაცული სახელმწიფოებრივ ინსტიტუციებში. მაგრამ რა არის, იცით, გულახდილად გეტყვით. მე არავინ არ მიმიშვებს იმისთვის, ვიბრძოლო კანონდებრივად ჩემი ქვეყნისთვის. ამიტომ მე ვცდილობ ერთ რაღაცას, რომ ჯერჯერობით ცნობიერებითი დონე მოვიცვა და შემდეგ აუცილებლად მე არმენან მე ის ბალუა, რომელსაც ხელის მოქნევა ჩემი ერისთვის არ მეზა, არ მტორების მოქნევა არ მძულს რა ჩემი ერისთვის და ჩემი ხალხისთვის. აი ამის თქმა მინდა აჩენია, გადაწყვიტოს ნებისმიერმა საზოგადოებამ, ნებისმიერმა თქვენგანმა, აი ნებისმიერმა ადამიანმა, რომელიც მივიდა და უსამართლობა შეეჯახა ამათ იმად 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 დროს, რომ ეს ყველაფერი ნორმალურია, რაც უჭერს და რაც ხდება რა. აი ამის თქმა მინდა, მე მეტის არაფრის თქმა არ მინდა. რა არ ქონიათ ეგეთი შემთხვევა? რისთვის სწავლობ, რისთვის ამთავრებ, რისთვის იღწვი, რისთვის იხდი, რა არის ის განცდა, რომ შენ ცდილობ, რომ ისწავლო შენერში? შენერში არსებობის დამკვიდრების ბრძოლა არ არის შენი ყოველდღიურობა? ხო არის, არის. და მერე საბოლოო ჯამში რა არის, თუ შენ მიზანს ვერ აღწევ, შენ შადებულს უკან ვერ იღებ, შენ ვერ ურთიერთობ, შენ ვერ გრძნობ თავს იმერში, სადაც ეს ყველაფერი გააკეთე, შენ ვერ იღებ შედეგს, უკუ რეაქციას ვერ იღებ სახელმწიფოსგან. შენი გაღებული ცოდნის, დროის და გარგული დროის და ჩადებული ფინანსის სანაცვლოდ რა არის, თუ შენ შენი სახელმწიფო ამ ყველაფერს უკან ვერ გიბრუნებს? მაშინ რასთან აგაქვს საქმე? ფიქრობ, რომ ეს ნორმალურია? საბოლოო ჯამში მიდიხარი იქამდე, რომ ნაწვალები, დრო დაკარგული, რესურს დაკარგული, როგორც ფიზიკური, ისე ეკონომიკური, დატოვო ეს საზოგადოება და წახვიდი აქედან და იყო სხვა საზოგადოების წევრი, რომელიც გაცილებით ნაკლებ შრომას დაგიფასებს მეტი დაფასებით, სადაც
სხვა წესები იქნება აღიარებული საზოგადოების მიმართ შენი დაცვის და გადარჩენის პოსტულატი. აი ამისთვის იბრძვის საბოლოო ჯამში. და ეს არის მხოლოდ და მხოლოდ შანსი იმისი, რომ დატოვო შენი ქვეყანა, იმიტომ რომ იქ შენ არაფერი არ გაგივიდა. აი ამის თქმა მინდა მე. ნუშო, დაჩენია, მე კიდე ერთხელ ვამბობ, ჩემზე არაა პრობლემა. მე თავს გადავირჩენ, გავიტან ყველგან, გავძვრები. მე მყავს კარგი გარემოცვა, კარგი მეგობრები, მე მფარველობ სახელმწიფო, რომელშიდაც დემოკრატია არის მთავარი ღირებულება. მე ვიბრძვი ჩემი ერისთვის, ჩემი ხალხისთვის. ეს არის ჩემი თავშესაფრის მთავარი მოტივი. ეს არის ჩემი გადარჩენის მთავარი არსი, რომ მე ვიბრძოლო ჩემი ერისთვის. მე ვიბრძოლო ამ ხალხის დემოკრატიისთვის. და მე მიმაჩნია, რომ სიტყვის თქმა, ეს არის ყველაზე სერიოზული ბრძოლა. ბევრი გამოვა და იტყვის, რომ აუ მაკედონ რო გამოდიხარ და ყვირი და მაკედონ რო ლაპარაკობ, აქ ჩამოდი და აქ. შენი დედა შევეცი, ბიჭო. მაქ რო ვიყავი და ლომჯარიას ციხლით უხტებოდი კაბინეტში, 500 პოლიციელი რო გვიდგა 2-3 თადარიგის ოფიცერს წინ, მაშინ სად იყავი შენი და მოტყნო? ღარიბაშვილს გინდა მის წინამორბედს სამინისტროებში რო უხტებოდი დალასანიებს და ასე. მაშინ სად იყავი, ბიჭო? 3000 კაცი რო გამოყარეს თავდაც სამინისტროდან და ხმას არ იღებდი შენ დედა შევეცი და მხოლოდ და მხოლოდ 20 კაციან მიტინგებს უყურებდი ტელეფონში, მაშინ სად იყავი, ბიჭო? პოლიცია რო ოკრუგს გვატყავ წრეს გვარტყამდა და ეგ წიხლით გვავიწრობებდა და ამ კამერაზე წინ გიხტებოდა და პერფორმანსის გაკეთების უფლებას რო არ, მაშინ სად იყავი, ბიჭო? და კიდე მე პირადად ვარ რამოდენიმე ასეული აქციის მონაწილე და ორგანიზატორი. მაშინ რატო 1-2 ადამიანს ლივს გთვლიდით, ბიჭო? მაკედან რო სიტყვას ამ აბა გამოდი და თქვი, საიდანაც გინდა სიტყვა, თუ მაგის ტრაკი გაქვს. ან ბევრი რამის თქმას უნდა კაცობა და ბევრი რამის თქმას უნდა შეძლება. მაგრამ ამის თავი ბევრს არ აქვს. ამის შესაძლებლობა ბევრს არ გააჩნია. შენ რას ფიქრობ, შენ რას იტყვი? მე რასაც ვფიქრობ და რასაც ვიტყვი, იმას ვამბობ და რასაც მე მოვიფიქრებ, იმას შენ არ გეტყვი. იმიტომ არ გეტყვი, რომ მტერი უფრო ბევრი ყავს სიმართლეს, ვიდრე მეგობარი. და მე ვიცი უკვე, მე დამიგროვ და გამოცდილება სად რაგზით ვიარო. რაგზით ვატარო მართალი ადამიანები, რომლებსაც კიდე გააჩნია გრძნობა იმისი, რომ რაღაცა გამოვიდეს. იმას ჩხრიკავს, უშიშროება, მე რა შვები, როგორ შვები, რანაირად შვები, შენ დედა შევეცი რა. წადი შენ თავს მიხედე, შენ ბოს ცოლს მიხედე, ბიჭო. იზორია, შენ დედა შევეცი, შენ ჩათლახძმას მიხედე, ცხრაჯერ რო გააფრავე, შენ ნარკომან ოჯახს მიხედე. და ასე შემდეგ კიდე რამდენ შემიძლია ჩამოთვალო ქართული ოცნების ცოდვები, ვინ ვინ არის, რითი არის დავერბოკებული, რითი არის ასხმული ეს საახაცო ნაძვისხე მაგათი რა. რამდენი ერთი შემიძლია ვილაპარო, ჩემი ცოდვა არის სიმართლის თქმა, თუ შეიძლება ითქვას, რომ ეს ცოდვა რა კი? ესეთი ცოდვები მაწუხებს, ლაპარაკობს სიმართლეს. სერიოზული პრობლემა არის სიმართლის ლაპარაკი. მაგ სიმართლის ლაპარაკმა ნახევრად გამანადგურა, მაგრამ რაც დარჩენილი ნაწილი ვარ, ხო ვიბრძვი იმისთვის, რომ კიდე გავაგრძელო ჩემი მოღვაწეობა. გამოდით ახლა აქედან და თქვით, რომ ალასანიას ცოლის და ზდის საქმიანობა ნორმალური იყო, რომ იღებდა პირდაპირ სამინისტროს ტერიტორიაზე, მაშინ როდესაც ნახევარი ემიგრაცია მონობაში კვდება, ბიჭო. მაშინ როცა ჩვენი ქართველი ემიგრანტების პრობლემები ზოგი ციხეში ამთავრებს სიცოცხლეს უცხო ქვეყანაში, ზოგისად, ხო? რამდენი ადამიანის თვითმკვლელობა გამიგონია მარტო? რამდენი ადამიანი? მე ესეთ ისტორიები გამიგონია, მაგაზე ესეები დაიწერება და მოთხრობები დაიწერება. მომვლელებად რო გადააქციეთ, ბიჭო, მთელი საზოგადოება. და ამაზე ლაპარაკი, რომ ეს თურმე პროტესტი მაქ ამათ მიმართ რა, ეს ყოფილა მიუღებელი და პრობლემა. და ეგერ უზარმაზარი ქვეყნის პრეზიდენტი ბილ კლინტონი ციხლით გაახოხეს ვიღაცა მონიკა ლევინსკის უკანალში შესხმის გულისთვის, კაბიდან აუღეს პერმანა. ამან პირდაპირ ეთერში ვაყურებია ბორნა და ეს ნორმალური იყო და ამის თქმა თურმე პირადი პრობლემებზე ლაპარაკი. ეგერ დამეხიეთ ყველა, ვინც მაგათ ამართლებ თქვენ დედა შევეცი რა. ბავშვები უყურებენ და მოარიდეთ, არა
პირდაპირ რუსთავი ორი არ გაყურებიებთ იმას, პირდაპირ ეთერში ვიღაცის კლიტორზე შეხებას რო ლაბარაკობს და ეს ნორმალურად მიაჩნია და აგერ პრაიმ ჰაუსი ჩარტეს და და ჩემი ნათქვამი სიმართლე გახდა პრობლემა, მიო. ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ვახსენებ, დაუდგები პირდაპირ, აბა გამოიჩინეთ ინიციატივა. და თქვით, რომ აი შენთან პირდაპირ საუბარი მინდა, ვინ უნდა მელაპარაკოს, ალასანია უნდა მელაპარაკოს, მაია ფანჯიკიძე უნდა მელაპარაკოს პირდაპირ, ახალაია უნდა მელაპარაკოს პირდაპირ, მაგის ოჯახი რომ მოვთან, ის უნდა მელაპარაკოს ნაცების მთავარი განიდა, ვინ უნდა მეიბიძინა ივანიშვილი და მისი სასტავი თუ ყარიბაშვილი თუ ისა გომელაური, რომელმაც მისი ბოზანდარაშვილი იზორიას ბუნაკში შეტენა, თუ იზორია უნდა მელაპარაკოს, აგერ მისი ყლექალაცოლი, მეორე ცოლი, მილიონების ქონება რო შეტენა ბაყვებში და დამალა. პრობლემა აპირა ცხოვრებაზე ლაპარაკი არ შეიძლება. ნუ დაადებ ძმაო, შენი ცოლის ბაყვებს, ჩემი ქვეყნის ბიუჯეტს, თავზე და არ ვილაპარაკებ მას შენი ცოლის ბაყვებზე. ნუ მომცე მაგის აპამს, მაგი გავაკეთო რა. აი გასულ. აა ჩენი რა, როგორც იცხოვრებთ, ისე იქნება თქვენი ხილება და რო თქვენი საუბარი. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, ჩემი გამოწვევა არ არის რა ლაპარაკი უნდა მქონდეს, არა რომელი ისა მყავს ტოპ მოდელი, ან ასაკში ვარ, რო პორნოგრაფიას უყურო, ისეთი მაგის ზედაში ვეცი. თუ მაია ფანჯიკიძის პორნოგრაფია რატო უნდა იყოს იმდენად ესთეტიკური? ახლა მთელი კარტელიერი დათმეს მაია ფანჯიკიძის პორნოგრაფიით ან ნიკა ბესელიას ცელულიდებიანი ბაყვები რატო უნდა იყოს მისაღები, ვთქვათ, მთელი საზოგადოებისთვის? აი ესთეტიკა თუ რა, თუ უკეთეს ვერ ნახავს თუ რა, მიუღებელი არის, იმიტომ რომ თანამდებობის პირი რო იქცევი მიუღებლად, ეს არის პრობლემა. და პრობლემა არის სერიოზული. შენი არასწორი ცხოვრების წესი არიძლევა იმის განცდას, რომ ხვალდას ეგ ჩვენი ერი გააგრძელებს ჩვენი განვითარების საშუალებას. აი ეს არის პრობლემა, ამაში მდგომარეობს პრობლემა. და ეგ რა უყურებ მარტო ამ გამოსვლის ერთ ეპიზოდს და არ გინდა გაიაზრო მეორე ეპიზოდი და გამოდიხარ და რაღაცა ცდილობ დისკრედიტაციას, სულ ერთ ადგილზე მიდიხარ რა, მაგრამ სიმართლეს რას უსამ? სიმართლეს ხო ვერაფერს ვერ უსამ. აი ესეთი მომენტია რა. ამიტომ მე ასე ვიტყვი, რომ კიდე ერთხელ დავაკვირდები ამ თქვენ ხვითხვიტს. მე შემიძლია სხვანაირ ფორმატში დაგელაპარაკო თქვენ უფრო მწარედაც. მე ვიცი ეს როგორ გავაკეთო. ახლა მინდა ჩემი საუბრის დასასრულს გამოვეხმაურო ქართული ოცნების უშიშროების ბოლო ეპიზოდს, შექმნილს, რომელიც ძალიან სერიოზულ თანხებს დებენ, აი მაგალითად კგბ, საბჭოთა კგბ თავისი ფინანსების 75%-ს იხდიდა ფსიქოლოგიური ლაბორატორიების შექმნაში. ქართული ოცნების სუსის ბიუჯეტის 90% ჩადებულია საინფორმაციო ომებში, ტელევიზიებში, გავლენის აგენტებში და ასე შემდეგ რა. ვიცი ზუსტად მაქ ეს ინფორმაცია თავისი ფინანსური მონაცემებით და რა მინდა იცით რო გითხრათ. ბოლოს დაიწყეს აი ესეთი თემით манипуლირება მსახეობები და მუსიკოსები და მთელი ერი ლაპარაკობს იმაზე ბაბი კირკიტაძე. მე დიდი ეჭვი მაქვს რომ იმას საერთოდ ბაბი ქვია, მაგრამ მაიც რა, როგორც არის ცნობილი, როგორ ქანაობს იმაზე რა ქვია საქანელაზე ფილარმონიის თეატრში და ვის დააფრინდება ყლეზე. ნაბადით ხო და რა მინდა იცი რომ თქვა, აი ამ გაღატაკებული ერის ინტერესი თუ იმაზე გადის ბავიღაცა ბაბი კირკიტაძის ტრაქში როგორ შეყოს თვალები, ჯერ ისედი დაღუპულია. მაგრამ ამათი ობიექტივი საითაა მიდრეკილი, აი ბაბი კირკიტაძის ტრაქში როგორ შედის ვიღა მთელი ერის თვალები, ბიჭო. ერი, რომელიც გეუბნებით 300 ბავშვი კვდება წელიწადში გაერიოს მონაცემებით, ეს ხო დოგმა არა, ალბათ უფრო მეტის ხდება ეგეთი. კიჩერს ამაზე ლაპარაკი რა. და დღეს აი ეს ბაბი მუტელი კირკიტაძე, რომელსაც აუცილებლად ვიღაცა ტყნავს და ვიღაცას წოვს. ესეც გამოჩნდება მალე რა.
ლაპარაკობს იმაზე, რომელსაც მილიონებს უხდია ერთი კონცერტის გადახდაში ვიღაცა გაგნო ჯერ ბაბი კირკიტაძე როგორი მომღერალია და როგორი კულტურული ღონისძიებების წარმომქმნელია, ეს კიდე ცალკე პრობლემა არის. ეს ცალკე საკითხი არის განსჯის და კრიტიკის, რომელიც თქვენ მოსპეთ. კრიტიკა ხელოვნების მიმართ, კრიტიკა პოლიტიკის მიმართ, კრიტიკა ჟურნალისტიკის მიმართ, კრიტიკა ხელოვნების, ეს ხო მოკალით. მაგრამ როგორია ის სხვა თემაა, მაგრამ თქვენს მიერ გაშუქებული, დააყოლებული ნეხვი ვიღაცა ეს ყალექალა რა. რომ გამოიყვანეთ და ლაპარაკოთ, რომ ბაბი კირკიტაძის სახე და უმონტაჟებია თურმე პორნოს დროს და ბაბი კირკიტაძე თურმე საგამოძიებო უწყებაში აპირებს ჩირს, ყალეზე მკიდია კონცეფტი. აი პირდაპირ გეტყვით რა. ბაბი კირკიტაძე მამწუთას რუსთაველის თეატრზე რო ჩაიხადოს და რა კამ დადგეს, არამიდგება. რატო არამიდგება? ეს თქვენი პროპაგანდის ნაყოფია და მაგიტო. თუ არა, ბევრად ლამაზი ქალია საქართველოში და მსოფლიოში, რომელსაც შეიძლება კაც მიზიდულობა კონდეს, მაგრამ როცა იცი, რითი არის გალესილი ის საშო, რომელსაც თქვენ ტენით უამრავ მამაკაც, ძალიან რთულია იმაზე რეაქცია კონდეს. აი ეს არის თქვენი ფორმა და ეს არის თქვენი დამოკიდებულება, გინდა თუ არა ეს მიიღეთ, არ მაინტერესებს. თუ ვინმე ამ ქალს რამე გაუკეთა არასწორი რა, გამოიძიეთ იმ თქვენ ჯურგუნლებში ისე, როგორც იძიებთ, როგორც ხუებთან იძიებთ. რამდენი გაუბედურებული ადამიანია, რომელიც ყველაზე კიდიათ. რატო უნდა იყოს ჩემთვის მაგალითად მნიშვნელოვანი ბავშვის მკვლელობაზე მეტად, ვინ ვის ტანს, ვისი თავი გადააბადა წარმომიდგინა, არ მაინტერესებს. მე არც ის მაინტერესებს, ეკაბესელია ვის ყლეზე იჯდა იმღამეს, რომ გვანახეთ, ან ვის ყლეს წოვდა ალასანიას ცოლი და მე ის უფრო მაინტერესებს უბრალო ადამიანები როგორ ნადგურდება ქვეყანაში, ვისაც არა აქვს იმის თავი რომ ილაპარაკოს საჯაროს და სახელმწიფოს მოუწოდოს საკუთარი დაცვისთვის. მე არ მჯერა რომ პროკურატურა, რომელიც ლათინური გაგებით საზოგადოების ყველაზე დიდი ადვოკატი უნდა იყოს, ამ აზრს ამართლებს სამართლებრივად და საზოგადოებრივად. მე არ მჯერა თქვენი სახელმწიფოებრივი ჭეშმარიტების და პატიოსნების, იმიტომ რომ მე მაქ ამის გამოცდილება. და მე გელაპარაკებით ამას თქვენ გულახდილა და მე ამის ლაპარაკის არ მეშინია. არც არასდროს არ მეშინოდა ამ სიმართლის ლაპარაკის. და ხა კარგად შეფუთეთ ეს თქვენი ნაგავი კოცებო და შეარჩვეთ დედა თქვენს ტრაქში. თქვენ ჩემთვის ზუსტად ისახართ, რაც იყო ნაციონალური მოძრაობა და რაც არის ქართული ოცნება. ეს არის უარესი ბევრად ვიდრე ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობას აჯობა ერმა, მაგრამ მე ვერ უყურებ დღეს იმის შანსს, რომ თქვენ გაჯობოთ ერმა, იმიტომ რომ კოლექტიური ხაზარაძეები, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობები, კოლექტიური თქვენს კოლაბორაციაში მყოფი ნაზირლები, რა ქვია იმას, იმ ნაბიჯვარს, ეხლა რომ თავში დავიწყებ, ლოგიზო ალიკო ყლელისაშვილები და მისი დიშვილები და ყლიშვილები და ერო ესენი შეცვლიან თქვენს გარემოს, ესენი თქვენგან ნაკვები ვირთხები არიან 200 კაზრში. ესენი არიან ის ვირთხები, რომლებსაც თქვენ სერიოზულად ყვებავთ. და ამაზე თქვენ ფიქრობთ გაცილებით ადრე, როცა ქართველი კაცი პურს ეძებდა ქუჩაში, თქვენ ამაზე ფიქრობთ. როგორ გეთამაშათ პურის და სარჩოს მძებნელი კაცისთვის ქუჩაში. აი ესაა სიმართლე. რთულად ასახს მე ბევრი ვიცი, რომელიც დადგება და გალსტუკით ამას წარმოადგენს სხვანაირად. მე ამ სიმართლეს წარმოადგენ ძალიან ჩვეულებრივად. მე ჩემი გამოწვევები მაქვს, ჩემ პრობლემებია, ჩემ პრობლემებზე არასდროს არ მილაპარაკია რა. ჩემი თავი როგორ გამქონდა, ეს იყო ჩემი პრობლემა ყოველთვის. იყო შენთვის შენი პრობლემა, შენი ქვეყნის პრობლემა? ნებისმიერისთვის, ვინც კრიტიკაში ჩაჯდები.
ყოფილ ხარ შენ განწირული იმისთვის, რომ სიმართლე გელაპარაკა? რა დაგჯდომია შენ სიმართლის ლაპარაკის მასი? მე ჩემოკარგებო დღეს ამ გამოსვლას თქვენის ნებართვით დავასრულებ. მე არ ვცდილობ ადამიანებს მოახვიო თავზე ჩემი აზრი. მე ულაპარაკობ ამას, ვისაც უნდა ამას მიიღებს, ვისაც უნდა ამას არ მიიღებს. მაგრამ არც მიუღებელს მივიღებ არავისგან რა. ეთკინოთ კოცებს, გააზიარეთ, გამოიწერეთ ეს არხი. აქ ლაპარაკობენ სიმართლეს. აქ სიმართლის ლაპარაკს არ ერიდებიან და რადგან ქვეყანაში მოისპო კრიტიკა და ცენზურა, რადგან ტელევიზიაში არ არსებობს ცენზურა, ხო? ამ ჩემ პირად ბლოგში მე ცენზურას არ ვაწესებ. ამიტომ თუ თვლით, რომ ეს პრობლემაა თქვენი შვილებისთვის, ხო? მაშინ ნუ მიუშვებთ ამ სიმართლემდე თქვენ შვილებს და გადაურთეთ ეს თქვენი ტელემაუწყებლობა ან იმენზე, ან რუსთავიორზე, ან კიდე იქ კავკასიაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც არ შექმნილი რაღაცები და ასმენიეთ იმათ გუბასანიკიძე, როგორ ლაპარაკობს, როგორ ლაპარაკობს ბატონი კობახიძე, როგორ ლაპარაკობს ამათი წარმომადგენლები, მილიონერები, ან ყოფილი ქვეყნის ქურდები, ხაზარაძეები, ან ივანიშვილის ვიღაცა ჰიგიენური საფენები და ან აი ამათი ფემინისტური ეგრეთ წოდებული ვერტიკალი ანადოლიზეები, თინახი დაშელები და ასე შემდეგ და უთხარით თქვენ შვილებს, რომ აი ჩვენი ერი იქნება მალე ბედნიერი, იმიტომ რომ ესენი არსებობენ. არ დავემგვანოთ შექსპირის ფრაზას რა. ყოფნა არ ყოფნა საკითხავი სწორედ ეს არის. მე ის მახსენდება აუცილებლად უნდა თქვა ის რა. ბოროტი კაცი დანიაშიც ბოროტი არის. ესეთი გამო. ეგრეა. რა ბოროტი კაცი არ არის საქართველოში ბოროტი კაცი? არის. მაგრამ როგორი მომენტია იცი, არის კლასიკა. მე რო გავჩერდი ხო, აი უფალი რო უნება რა. თქვენ რო გაჩერდეთ ხო, ესა ხები რაღადებინ სიმართლესო რა. მე რომ მომკლან, მომსპონ, გამანადგურონ. აი ბევრი რომ მიწერს იქედან კოცები, აი შენ ასე გიზამენ, შენ ისე გიზამენ. კიდია, მე რომ გავჩერდი ხები ლაპარაკებს. მე მჯერა ამისი, რომ უფალს აქ სხვადასხვა საშუალებები იმისთვის სიმართლე გააჩეროს. მე არავინ არ ვარ. ჰე. ისევ და ისევ შექსპირს დავესესხები რა ჰამლეტიდან. ეხა უშიშროების ბოზს კი გადააცვეს ჰამლეტის როლი საქართველოში რა. მაგრამ ჰამლეტი და შექსპირი იქნება ცოცხალი და ეს უშიშროების ბოზები ბევრი ჩაიძირებიან სტურუას სახით და მისი სუსის აქტიორების სახით რა. ბოროტი საქმე დღის სინათლეს ვერსად წაუა, თუნ დასამალა დედამიწა გადაეფაროს. ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას რა შესაძლებლობებიც არ უნდა ქონდეს იმისი, რომ გადაეფაროს თავისი პოლიტიკური სხეულით საკუთარ ბოროტებას. ისინი ვერ დამალავენ იმ სიბილწეს, იმ სიმახინჯეს, რასაც ისინი ქართველი ხალხის და ქართველი ერის წინააღმდეგ აკეთებენ რა. სულ ამის თქვა მინდოდა რა. მე აუცილებლად გავაგრძელებ ჩემ დიალოგს. აუცილებლად ვიქნები უფრო რადიკალური. აუცილებლად უფრო ბევრ სიმართლეს ვერ ვილაპარაკებ. კიდე ბევრი ვერ ვილაპარაკე ალასანიას გნიდებზე, მის დღევანდელ ჩარჩენილებზე, ნაციონალური მოძრაობის კადრებზე, რომლებიც ქართულ ოცნებაში არიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მე ამაზე შეტევას მივიტან და შეტევას მივიტან გამანადგურებელი ძალით. მე პოლიტიკური ამბიციები არ გამაჩნია. მე ვიბრძვი სიმართლის გულისთვის. ესენი იბრძვიან თანამდებობებისთვის. კმაყოფილება.